დილამშვიდობის ქალბატონებო და ბატონებო, საქმიანი დილა იგოგება ტევეპირველის ეთერში, ვიყურებთ ტევეპირველზე, მადლობა პარტნიორობისთვის ამ არაჩვეულებრივ აღზრდ ჯგუფს და კოლექტივს და ასევე ცხადია გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. სხვათა შორის აღნიშვნის ღირსიც აღარ არის ის თემა, რასაც ქვია ამ რადიოს დამფუძნებლის და მესვეურის რამა სამხარაძის სიფხიზლე და არა სიფსიხე, როგორც ამ ბოლო პერიოდში არის დამკვიდრებული დედაქალაქში, ახალი ტრენდული ტერმინოლოგია, ის მუდამ ხიზლობს, მუდამ ჩვენთან ერთად არის და ცხადია ჩვენთან ერთად მიესალმება ჩვენს რადიო მსმენელებსაც. არ ვიცი რამა სამხარაძე რამდენად დაატკბა გუშინ ამბით, დარწმუნებული ვარ, მთელი მისი ნიუსრუმიც ადევნებდა თვალყურს. კონსტიტუციის ცვლილებების საერთო სახალხო განხილვის ძირითადი ეტაპი თბილისში სრულად უშედეგოდ დასრულდა. დედაქალაქი ჩვეულად და განსაკუთრებით ხმაურიანი გამოდგა და ამ ხმაურის ფონზე განხილვაც ვერ შედგა. ჩემთვის პირადად შესაძლოა მიუღებელიც იყოს აუდიტორია 115-ის ცალკეული მოსაზრებები და დამოკიდებულება გარკვეული საკითხების მიმართ, თუმცა ეს არ მაძლევს რაიმე ტიპის ლეგიტიმაციას ან მოსაზრებებს, რომ მათი საკითხებისადმი დამოკიდებულებას ან თუნდაც მათ მოსაზრებებს კომუნისტური უწოდა. მე მგონია, რომ ყველა ხმა უნდა ისმოდეს, თუნდაც საჯარო მოხელეებით გადაჭედილ დარბაზებში და სულ რომ არ ვეთანხმებოდა მოსაზრებებს მოდერაციის და შეხვედრის წარმართვის. სახელმწიფო სამსახურის მუნდირის და თანამდებობის ღირსების საკითხია, რომ სრულად მისცეს საშუალება აუდიტორიას დამსწრებს გულისხმობ, ცხადია, გამოთქვა აზრი და თუ ეს ვერ ხერხდება, არ მოხდეს ეს სხვა დამსწრე საზოგადოების ინტერესების უგულებელყოფის ხარჯზე. ცხადია, საუბარი ვერც 95 მუხზე შედგა, თუმცა მიუხედავად ბიზნეს გაერთიანებების, სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების, აღფრთოვანებისა, პარლამენტის საკონსტიტუციო კომისიის და მისი თავმჯდომარის პოზიციით, მთელი კვირისთვის მიცემულ ინტერვიუში ფრაქციის თავმჯდომარე მამუკა ბდინარაძე ადასტურებს, რომ ყველა შეხვედრაზე საზოგადოების მხრიდან აბსოლუტურად გულსფრელი და პოლიტიკურად არაანგაჟირებული რამდენიმე უკმაყოფილო შეკითხვა ისმოდა კონსტიტუციის 95 მუხში გადასახადის გაზრდისთვის რეფერენდუმის მოთხოვნის გაუქმებაზე. და რომ, აი აქ ვციტირებ, საზოგადოების სურვილია ხელისუფლებამ, როცა უნდა გაზარდოს ნებისმიერი გადასახადი და თან ეს მათ ხალხს აღარ კითხოს. ვისაც არ გახსოვთ კონსტიტუციის 94 მუხლის თანახმად, საქართველოში არსებული გადასახადების შესაცვლელად, გასაზრდელად ან შესამცირებლად, ასევე მოქმედი გადასახადის გასაუქმებლად ან ახლის შემოღებისთვის რეფერენდუმი უნდა ჩატარდეს. და პარლამენტმა შესაბამისი გადაწყვეტილება მხოლოდ აი ამ შემთხვევაში შეიძლება განეხილოს და მიიღოს. თუ კი მოსახლეობა ამ კონკრეტულ ცვლილებას რეფერენდუმზე დაუჭერს ხარს, ცხადია. მოკლედ, ბევრი რო არ გავაგრძელო, მე ამ თემაზე საკმაოდ მისაუბრია, მე სტუდიაში ვიწვევ ამ ნორმის მხარდაჭერებს და პოლიტიკურ ლიდერებს. და ვთხოვ მათ მოამზადონ არგუმენტები ორ საკითხზე, ესეც ჩემგან ამ შემთხვევაში ავანსი საიმისოდ თუ რა თემატიკაზე იქნება კითხვები საქმიანი დილის სტუდიაში. ჩემი კითხვები მდგომარეობს შემდეგში. წაიკითხეს თუ არა კონსტიტუციის ძველი ვერსია, თან ყურადღებით, თან თავისუფლების აქტის ნაწილი და მეორე. რას ნიშნავს თქვენთვის ეგრეთ წოდებული ხალხის რჩეულებისთვის ეს ფრაზა საზოგადოების სურვილი. ეს მართლა მაინტერესებს ერთადერთი კრიტერიუმით შერჩეული ხალხის რჩეულები და ამ კრიტერიუმს კონკრეტული სახელი და გვარი აქვს. რა კრიტერიუმით ხელმძღვანელობენ საზოგადოების იდენტიფიცირებისას, ვის გულისხმობენ და კონკრეტულად რა არის მათთვის პარლამენტარებისათვის, რომელთა პარლამენტში ყოფნა განსაზღვრული იყო ერთადერთი კრიტერიუმით, კიდევ ერთხელ აღნიშნავდა მას, ბიძინა ივანიშვილი ჰქვია, როგორ აყალიბებენ და საერთოდ ვის გულისხმობენ საზოგადოებაში. სამწუხაროა, რომ უმრავლესობის წარმომადგენლებს არ ესმით, რომ ქვეყნის გამდიდრების ერთადერთი გზა არის მეტი მდიდარი ადამიანის ყოლა და უბრალოდ ამის გარეშე წინ ვერ წავალთ. დანარჩენი შეხვედრისას ამ სტუდიაში ტრადიციულად საქმიანად და არგუმენტებით. ოღონდ ერთი, გაპარვას არ ვართ. კიდევ მარგალიტი გვაქვს, საქართველოში მოქმედი 6 ტელეარხის რეტრანსლირების უფლება შესაძლოა
ერთ კომპანიას მიენიჭოს. Media Rights Georgia ახლად შექმნილი კომპანია, რომელიც საქართველოში დაახლოებით 2 კვირის წინ დარეგისტრირდა. Media Rights Georgia უკვე მიმართა საკაბელო კომპანიებს წერილით, რომ 1 ივნისიდან ტელეარხების იმედი, რუსთავი 2, მაესტრო, GDS, კომედი არხი და მარაო რეტრანსლირების უფლება, ანუ მათ შესაძლოა შეუერთდეთ. გუშინ ძალიან ბევრმა იხილა Silk TV-ზე სპეციალური განცხადება ბანერი, გრაფიკული, რომელიც აღნიშნავდა და ერთგვარ პრევენციას წევდა, რომ ეს ამ არხების გამოყენება აღნიშნულ ქსელში შესაძლოა დამატებითი გადასახადის საფასური დაუждდეს მომხმარებლებს. მოკლედ, კომპანია სიკნეტში გვითხრეს, რომ ნებართვის მისაღებად Media Rights Georgia-ს წერილს მიხედვით 20 მაისამდე უნდა მიმართონ, თუმცა მათთვის არც პირობების და ზოგადად არც ამ კომპანიის ისტორიის შესახებ ცნობილი არ არის. Ვციტირებ, ეს კომპანია ჩვენთვის უცნობია, არ ვიცი ვინ არიან, სწორედ ამიტომ მიმართეთ აღნიშნულ 6 მაუწყებელს, ამ არხებთან ხელშეკრულებები გვაქვს გაფორმებული და ამიტომ მსგავსი წერილის მიღება მოულოდნელი იყო. აცხადებენ სიკნეტში. და განმარტავენ, რომ აღნიშნული 6 არხის რეტრანსლირებაზე ყოველწლიურად იდება ხელშეკრულება. მათ გაუქმებაზე კი მაუწყებლებს არ მიუმართ. MRG-სგან, ანუ Media Rights Georgia, კომპანია, რომელიც რეალურად იღებს აი ამ მთელ ამ უფლებებს, წერილი საქართველოში მოქმედმა კი თითქმის ყველა საკაბელო ოპერატორმა მიიღო, საკაბელოთა ასოციაციამ, საქართველოს ტელეკომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიას მიმართა, ასოციაციაში განმარტავენ, რომ ერთი კომპანიის მიერ 6 არხის რეტრანსლირების ექსკლუზიური უფლება სააბონენტო გადასახადს გაზრდის, თავისუფალი კონკურენციის პირობებს კი შეზღუდავს. სხვათა შორის მარეგულირებელ კომისიაში საქმის კურსს განუცხადეს, რომ ასოციაციის განცხადების შესწავლა უკვე დაწყებულია. დაველოდოთ კომისიის დასკვნას ამ თემაზე, მით უმეტეს მედალს 2 მხარე აქვს. ერთია, რომ უფასო არაფერია ამ ქვეყანაზე, მით უმეტეს საკომუნიკაციო საშუალებები და მეორეა, ვინ აიღებს თავის თავზე ხარჯებს, რომელიც გარდულად იარსებებს აი ამ შექმნილი სქემის გამო. ამასობაში უფრო დეტალურად გავარკვევთ, რამდენად არღვევს მომხმარებელთა უფლებებს ან კონკურენციის შესახებ კანონმდებლობას, განსაკუთრებით კავშირგაბმულობის მიმართულებით, აი ამ 6 არხის თუ 3 არხის და თან მათი ყოფილი და მოქმედი დირექტორებისგან შექმნილი კომპანია Media Rights Georgia, რომელთაც დაძმურად აქვთ ერთმანეთში გადანაწილებული 25% და გეგმავენ ამაში დამსახურებული თუ დაუმსახურებელი შემოსავლების მიღებას. დაველოდოთ მარეგულირებელ კომისიას და მის დასკვნას. ესე ჩემი პროლოგი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ გვიყურებთ ტელეპირველზე, რაც ძალიან მახარებს. კიდევ ერთხელ გიდასტურებთ, რომ გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით, ესეც ძალიან მახარებს. და საერთოდ ძალიან ვხარობ იმით, რაც ხდება ჩვენ დიჯიტალ მიმართულებით სოციალურ ქსელში, როცა ამდენ გამოხმაურებას ვხედავ, ამდენ შენიშვნებს, კომენტარებს, მათ შორის მხარდამჭერ შედახილებსაც, დიდი მადლობა ყველას თქვენ. ანა ლაპიაშვილს მივესალმები, ანა დილამშვიდობის გუშინ საღამოს შოთა რუსთაველის სახელობის თეატრში, კიხილე ონლაინ, პაატალომაძეს თან ერთად იყავი და მე მგონი 16 წლის იუბილეის აღნიშვნა შეძენით. კი, ჯერბერტ სუხიშვილების ანსამბლში ვცეკავ და არც რომელიმე სპექტაკლში მივიღია როლი, სრულიად განსხვავებული იყო ამ შემთხვევაში ჩემი აპყრობა. სანამ ანა აცეკვდება და სანამ ანა დაიწყებს ამ შემთხვევაში დალაშქრას ყველაზე მნიშვნელოვანი ქართული სცენებისა და კიდევ ერთხელ მინდა ჩვენს პარტნიორებს GPI Holding-იდან გუშინდელი იუბილე მიულოცო. წუხარ ძალიან რომ ძალიან ბევრი გადაუდებელი საქმის გამო ვერ მოახერხე დასწრება ამ გამორჩეულ იუბილეზე, რომელსაც GPI Holding-ის უკლებლივ ყველა თანამშრომელი, კლიენტი, მხარდამჭერი და პარტნიორი ესწრებოდა. წარმატებები თქვენ და წარმატებები ქართულ ბიზნესს და ყველა პარტნიორს, რომელიც ქართულ ბიზნეს მედიას უჭერს მხარს. აი ასე. 16 წლიანი პრინციპში ისტორია არ არის ცოტა და ის რიცხვები, რომელიც თუნდაც GPI Holding-ის 16 წლის მონაგარი არის, ნამდვილად შთაბეჭდილების მომხდენი არის, თითქმის 100,000-მდე ყოველდღიურად დანაზღაურებული მომსახურება GPI Holding-ისაგან ნამდვილად მნიშვნელოვანია და 16 წლის კომპანია საქართველოს ბაზარზე, მაშინ როცა 2001 წელს იწყება სადაზღვევო ბაზარზე შემოსვლა, თუ ამ პერიოდს კარგად გავიხსენებთ, შესაძლოა დღევანდელობასთან ძალიან
ძალიან გაგვიჭირდეს პარალელის გავლებაც და მით უმეტეს იქიდან ბიზნესის უკვე ამ პერიოდის განმავლობაში ასეთი წარმატებით მოყვანა. მათ კიდევ ერთხელ ულოცავი და მე კიდევ ერთხელ ამ შემთხვევაში პაატალომაძის ამონარიდები რო გავაკეთოთ, ისინი კვლავ აგრძელებენ ამ დასაქმების უპრეცედენტო პროგრამას. ფოტოშორის საინტერესო ამბავი არის ის, რომ როდესაც ბატონ პაატასთან ინტერვიუ მქონდა, საომალ გეგმების საოფისე ის თავად აღნიშნავს, რომ პირველობა არ ნიშნავს იმას, რომ მაინც გინდა რომ ნომერ პირველი იყო. ეს ნიშნავს იმას, რომ ბაზარზე უნდა იყო ლიდერი. ეს იმას ნიშნავს, რომ შენი მომხმარებლები უნდა იყვნენ კმაყოფილები და მათი გეგმები მე მგონია, რომ ძალიან კარგად ჯდება სწორედ იმ სურვილებში, რომელიც მომხმარებელს შესაძლოა ჰქონდეს. საინტერესო საღამო იყო და ნამდვილად სასიამოვნო მით უმეტეს უხიშულების კონცერტის განებირება. ისეთი ბიზნეს მედია საქართველოს იუბილეზე, რომელიც რომში გაიმართა. ცალკე ამისთვის მადლობა რუმსის მესვეურებს. გამოვთვალეთ კიდეც რამ გამოვიდა დაახლოებით 400-მდე გამოვიდა წელიწადში დასაქმებული. მოკლედ GPI Holding-მა ქალბატონებო და ბატონებო არც მეტი არც ნაკლები საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორიაში ყველა პოლიტიკურ პარტიას აჯობა, რომლებიც ხან მილიონ სამუშაო ადგილს პირდებოდნენ, ხან 5 მილიონს და პარტიულად მიუდგა წელიწადში ყოველ დღე ასაქმებს თითო ადამიანს. ეს არის ის სტატისტიკა, რომელიც იუბილარმა GPI Holding-მა. ეს ფოტოშორის დასაქმების სქემაც ნამდვილად გამოსაყოფი, იმიტომ რომ ეს არის დამოკიდებული ზუსტად იმ ადამიანების თვითრეალიზების უნარზე, რომლებიც შესაბამისად დასაქმების სურვილს გამოთქვამდა მომავალში გააგრძელებენ თანამშრომლობას. პროექტი, რომელიც დაფუძნებული არის პრინციპში თავად დასაქმებულის ინიციატივიანობაზე, მის мотиваციაზე და შესაბამისად ხდება, დასაქმებიდან ანაზღაურების მიღებაც. მე კიდევ ერთი ამბავი მინდა და კიდევ ერთ დღეს მინდა წარმატება უსურვო კიდევ ერთ ჩვენ პარტნიორებს და მეგობრებს ეს ფინტეკ კონფერენციას უკავშირდება სულ რაღაც საათ ნახევარში დაახლოებით განსაკუთრებული სამზადისი იქნება თბილისი მარიოტში იმისათვის რომ 10 საათზე ფინანსური ტექნოლოგიების პირველი კონფერენცია საქართველოში შედგეს. ფინტეკ კონფერენციას გიორგი დაახლოებით 2 საათში შეუერთდება. წარმატებას უსურვებ მასაც და მის მეგობრებსაც ამ კონფერენციაზე მოდერირებასაც ითავებს ჩვენ კი ამ ამბავს რა თქმა უნდა არ გამოვაკლდებით და არ გამოგრჩება და პარალელურად ინფორმაციას ჩვენი ჟურნალისტის ელენე ჩომახიძის დახმარებით პირდაპირ ეთერში ჩართვით მივიღებთ თუ რა იგეგმება დღის განმავლობაში და როგორ არის ეს მთავარი გზავნილები რომელსაც ამ კონფერენციაზე მისული ადამიანები გაიზიარებენ და სანამ დღეს თლიანი საქმიანი დილის პრინციპში სტუმრებს დავანონსებ დილის ტრადიციას არც დღეს უღალატებ და მნიშვნელოვან ამბებს და იუბილეებს ჩამოვთვლი დღეს იმდენად ბევრი ადამიანის გამყოფა შეიძლებოდა რომ გადავწყვიტე ძალიან მოკლედ მხოლოდ მათი სახელები და გვარები შეგახსენოთ. 1966 წლის 16 მაისს დაიბადა ჯენეტ ჯექსონი, ამერიკელი პოპ მომღერალი და სიმღერების ავტორი, პროდიუსერი, მოცეკვავე, მსახიობი და ბოლოს მაიკ ჯექსონის უმცროსი და. გადავანაცვლებ. 1953 წლის 16 მაისს დაიბადა ასევე პირს ბროსნანი ირლანდიელი მსახიობი და პროდიუსერი ალბათ ჯეიმს ბონდის როლში ის ყველას გახსოვთ სხვა დანარჩენზე რომ აღარაფერი ვთქვათ. ამავე დღეს 16 მაისს 1955 წელს დაიბადა დებრა უინგერი ამერიკელი მსახიობი და ასევე პროდიუსერი და 86 წლის 16 მაისს დაიბადა მეგა ფოქსი ასევე ამერიკელი მსახიობი და მათ შორის ფოტომოდელი. მოკლედ საინტერესო დღე არის განსაკუთრებით ამერიკული ვარსკვლავებით დატვირთული დღე. საოცრება იყო. კიდევ რითარი გაგიჟებულია მე არ ვიცი კონკრეტულად ამ სამიდან მაინც გონია რომ ჩვენი საეთეროს გაქანება რომ ვიცი პირს ბროსნანს ეყოლება ყველაზე მეტი მიმდევრები ხა მეგან ფოქსი ჯეიმს ბონდობა ფერს უნდა ხო რაღაცა ალბათ რა ვიცი ეგ ცუდის მანიშნებელია საალ ყვირია როცა თუ არ გამოაცხადეთ კალენდარი ჯეიმს ბონდების სერია გვექნება აქ მოკლედ ნახოთ კიდევ ერთ არის გამორჩეული დღევანდელი დღე და შემდეგ უკვე გადავხედოთ ჩვენი სტუმრების ჩამონათვალსაც 1891 წლის 16 მაისს ბერლინში მსოფლიოში პირველმა ელექტრონულმა ტრამვაიმ გაიარა. ახალი ტრანსპორტი 30 კმ/სთ სიჩქარით მოძრაობდა და პირველი 3 თვის განმავლობაში 12000 მგზავრი გადაიყვანა. ტრამვაი რელსებიდან მიღებული ელექტროენერგიის საშუალებით გადაადგილდებოდა.
1914 წლის 16 მაისს დაიბადა ქართველი რეჟისორი ვახტანგ ტაბლიაშვილი. ხელოვანი 1939-1966 წლებში იყო მარჯანიშვილის სახელობის თეატრის რეჟისორი და მთავარი რეჟისორი. დადგა ლავრენტი არდაზიანის, სოლომონ ისაკიჩ მეჯღაუნაშვილი, ლევან გოთუას დავით აღმაშენებელი, უილიამ შექსპირის რომეო და ჯულიეტა, ალექსანდრე ყაზბეგის მოძღვარი და სხვა სპექტაკლები. ასევე ვახტანგ ტაბლიაშვილი ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ოპერისა და ბალეტის თეატრის მთავარი რეჟისორი იყო. მისი დადგმით ამ სცენაზე განხორციელდა ზაქარია ფალიაშვილის დაისი, მელიტონ ბალანჩივაძის და რეჯან ცპიერი, ჯუზეპე ბერდის ტრუბადური და სხვა. მინიჭებული აქვს საქართველოს ხელოვნების დამსახურებული მოღვაწისა და საქართველოს სახალხო არტისტის წოდებები. კინოსამყაროს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა ოსკარის დაჯილდოების ცერემონია პირველად 1929 წლის 16 მაისს გაიმართა. აკადემიის პრიზების გადაცემის საღამო ჰოლივუდში, ჰოლივუდ რუზეველტ ჰოტელში საზეიმო ვახშმის ფონზე ჩატარდა. წვეულებას დაახლოებით 270 ადამიანი ესწრებოდა. ცერემონიაზე მოსახვედრად საჭირო ბილეთების ღირებულება კი $5 შეადგენდა. ამ დღეს 1927-28 წლებში შექმნილი ფილმები, მსახიობები, რეჟისორები და კინოინდუსტრიის მოღვაწე სხვა ადამიანები დააჯილდოვეს. სულ ოსკარის 15 ქანდაკება გადაიცა. პირველი ცერემონია დაახლოებით 20 წუთი გრძელდებოდა. დაჯილდოების შედეგები პრესას ღამის 11 საათზე აცნობეს. 1929 წლის 16 მაისს პირველი პრიზი მამაკაცის როლის საუკეთესო შესრულებისათვის გერმანელ მსახიობს ემილ იანინგს გადაეცა. პირველი გამარჯვებული მსახიობი ქალი კი ჯენით გეინორი გახდა. ასეთი არის 16 მაისი, საინტერესო დღეა ნამდვილად ისტორიაში და არანაკლებ საინტერესო ეთერს გვპირდებით საქმიანი დილაში დღეს სამშაბათია და აწარმოე საქართველოს რუბრიკის გარდა მაიასი და მოინძეს ველოდებით, ვინ იქნებიან უკვე ჩვენი სტუმრების სხვა დანარჩენ ნაწილში, ამას ვიდეო ანონსით შევიტყობთ. 16 მაისის საქმიანად დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ ევა ბოჭორიშვილი, გალტენ ტაგარტის ეკონომისტი და საფროგერო მიმართულების ხელმძღვანელი გოგა მელიქიძე, არჩილ ჭეიშვილი, პალატაინ ანალიტიქსის თანადამფუძნებელი, კობე ჩიხლაძე, დეკოლაინის გენერალური დირექტორი, გიორგი ნემსაძე, Flexo Labels-ის ფინანსური დირექტორი, თეონა ბაბუნაშვილი, აწარმოე საქართველოს ბიზნეს განვითარების მრჩეველი, მორიგ ბენეფიციარს გაგვაცნობს და მაია სიდამონიძე ტურიზმის რუბრიკით. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა TV პირველზე. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის ყველას, მიხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად, ვეხმაურებით ჩვენს ემიგრანტებს, ადამიანებს, რომლებიც სხვადასხვა ქვეყნებში იმყოფებიან ახლა და ტკბებიან საქმიანი დილით, რომ გაიგონ რამდენად საქმიანად არის ამოქოქილი მათი სამშობლო და მათი მეგობრები, ნათესავები ამ ქვეყანაში. ამაში ანა ლაპიაშვილი დაგვეხმარება, ჩემო მეგობრებო. მადლობ თქვენ განსაკუთრებული ყურადღებისთვის სოციალური ქსელიდან. ანას კი ბურთი დამოედანის აიმისოთ, რომ პირველი კოლაჟი გააცნოს ჩვენს ტელემაყურებელს და რადიო მსმენელს ეკონომიკაში და ბიზნესში მიმდინარე ამბების. აი დანარჩენზე ყველაფერზე საქმის კურსში უკვე 3 საათზე ბექა ბაციკაძე წააყენებს, თუმცა მანამდე მთელი 3 საათია. გეტყვით, რომ პრინციპში ემიგრანტების თემა ჩვენს ბიზნეს სიახლეებშიც აქტუალური იქნება, ფულად გადარიცხობთან დაკავშირებით საქმეების მიერ გამოქვეყნებულ ბოლო ინფორმაციებს გაგაცნობთ და არა მხოლოდ მოკლედ ბიზნეს სიახლეებით ვართ რამდენიმე წამში პირდაპირ ეთერში. აპრილში სავაჭრო ბალანსი 11,600,000 ამერიკული დოლარით გაუმჯობეს და ეკონომიკის სამინისტრო აპრილში უმსხვილეს საექსპორტო ჯგუფებს ასახელებს. უწყების ცნობით, სწორედ გასულ თვეს 212 მილიონი დოლარის შემოსავლის კონტრიბუციაში დიდი წვლილი შეიტანეს ფეროშენადნობებმა საქართველოში 73%-ით, ასევე შეკერილმა ტანსაცმელმა, სპილენძის მადნებმა და კონცენტრატებმა, მედიკამენტებმა, ღვინომ და მინერალური და მტკნარმა წყლებმა. რაც შეეხება იმპორტს, გაზრდილია ნავთობის და ნავთობპროდუქტების, ნავთობის აირების და ნახშირ წყალბადების და სატელეფონო აპარატების იმპორტი. სამინისტროში აღნიშნავენ, რომ საგარეო მოთხოვნის გაუმჯობესების პარალელურად მოსალოდნელია ექსპორტის შემდგომი ზრდა, რასაც ხელს შეუწყობს თავისუფალი ვაჭრობის შესახებ გაფორმებული ხელშეკრულებები. 2016 წლის სექტემბრის შემდეგ საქართველოდან საქონლის ექსპორტის წლიური ზრდა ფიქსირდება. ამ ზრდის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი 2017 წლის იანვარში იყო ზრდა, მაშინ 45% შეადგინა, ამავე წლის თებერვალში ექსპორტით 13%-ით განისაზღვრა, ხოლო მარტში 36,4%-ით გაიზარდა.
საზღვარგარეთ დასაქმებულთა მიერ საქართველოში გადმორიცხული თანხები 2017 წლის აპრილში წინა წლის აპრილთან შედარებით 11.6%-ით, ანუ 11 მილიონი დოლარით გაიზარდა. აპრილში სულ 106 მილიონი დოლარი გადმოირიცხა, იანვარ-აპრილში ფულად იგზავნილები კი 64 მილიონი დოლარით გაიზარდა და ჯამში 396 მილიონი დოლარი შეადგინა. საზღვარგარეთიდან ფულად იგზავნილების ზრდა მნიშვნელოვანწილად ისრაელიდან, რუსეთიდან, შტატებიდან, თურქეთიდან და იტალიიდან ჩამორიცხობის ზრდამ განაპირობა. მიმდინარე წლის აპრილში 2016 წლის აპრილთან შედარებით ისრაელიდან ჩამორიცხები 4.300.000 დოლარით გაიზარდა, რუსეთიდან 3.800.000 დოლარი, თურქეთიდან და ამერიკის შეერთებული შტატებიდან კი შესაბამისად 1.400.000 და 1.300.000 დოლარით. ასევე აპრილში მარტთან შედარებით შრომისუნარიანი ასაკის მამაკაცის საარსებო მინიმუმი თითქმის 1 ლარით არის გაზრდილი და 170 ლარი და 80 თეთრი შეადგინა. სტატისტიკის ცნობითვე მარტთან შედარებით 1 ლარით 150 ლარით და 30 თეთრით განისაზღვრა საშუალო მომხმარებლის საარსებო მინიმუმიც. რაც შეეხება საშუალო ოჯახის საარსებო მინიმუმს, წლის დასაწყისიდან ისიც ყოველთურად მზარდი იყო და აპრილში შეადგინა 286 ლარი და 50 თეთრი. პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი კოვზანაძემ საერთაშორისო სავალუტო ფონდის მუდმივ წარმომადგენელთან საქართველოში ფრანსუა პეშოსთან შეხვედრისას სავალუტო ფონდის მიერ საქართველოსთან განახლებულ თანამშრომლობაზე ისაუბრა. აზერთა გაზიარება საქართველოს საბანკო და არასაბანკო საფინანსო სექტორის ზედამხედველობა რეგულირების გაძლიერების და სრულყოფის გზებზე, ასევე მეთოდებზე, საბანკო დაწესებულებების არაპროფილური აქტივების, მიკროსაფინანსო ორგანიზაციების, სხვა საკრედიტო ინსტიტუტების საქმიანობის სრულყოფის, მათი კლიენტების უფლებების დაცვის და საფინანსო ბაზარზე კონკურენტუნარიანი გარემოს ფორმირების მნიშვნელოვან საკითხებთან დაკავშირებით იყო. ასევე მათ შორის საუბარი შეეხებოდა ინფლაციის დონეს და სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების მიმდინარე მაჩვენებლებს, პერსპექტივებს და პროგნოზებს ამ მიმართულებით. ირაკლი კოვზანაძემ და ფრანსუა პეშომ ისაუბრეს ქვეყნის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლებზე, საქართველოს მთავრობის მიერ შემუშავებული რეფორმების 4 პუნქტიან გეგმაზე და ხელისუფლების საფინანსო ეკონომიკური პოლიტიკის ძირითად მიზნებსა და ამოცანებზე. ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის და მისი პარტნიორი ორგანიზაცია CRRC-ის საქართველოს მიერ წარმოდგენილი საზოგადოებრივი აზრის კვლევის შედეგების თანახმად მოქალაქეები ქვეყნის პოლიტიკური ლიდერების და სამინისტროების საქმიანობას საშუალო შეფასებას აძლევენ. იდენტურად და ყველაზე დადებითად პრეზიდენტისა და პრემიერ-მინისტრის საქმიანობაა შეფასებული. პარლამენტის სპიკერის საქმიანობას დადებითად 15%, საშუალოდ კი 42% აფასებს. ამ ჩამონათვალიდან ყველაზე მაღალი უარყოფითი შეფასების მაჩვენებელი თბილისის მერს აქვს. მოსახლეობის 52% მის საქმიანობას უარყოფითად, 8% კი დადებითად აფასებს. ჯანდაცვის, იუსტიციის და თავდაცვის სამინისტროებს ყველაზე დადებითი შეფასებები აქვთ, ხოლო სოფლის მეურნეობის, ეკონომიკის და ფინანსთა სამინისტროებს ყველაზე უარყოფითი. რაც შეეხება დანარჩენ ინსტიტუტებს, მოსახლეობა ყველაზე დადებითად ეკლესიის, იუსტიციის სახლების და ჯარის საქმიანობას, ყველაზე უარყოფითად კი თბილისის საკრებულოს და პარლამენტის საქმიანობას აფასებს. გამოკითხული მოქალაქეები განსაკუთრებულად არც ერთ პარტიას არ უჭერენ მხარს. საშუალოდან დაბალი შეფასებით არიან წარმოდგენილები, როგორც სხვადასხვა სახელისუფლებო ლიდერები, ასევე სამინისტროები და სხვადასხვა პოლიტიკური ინსტიტუტები. ეს ჩვენი აზრით არის მესიჯი არა მხოლოდ მთავრობისთვის, არამედ პოლიტიკური პარტიებისთვის. მათ ოდნავ მეტი ძალისხმევა უნდა ჩადონ, რომ მოიგონ მოსახლეობის გული. თუმცა, კარგი დაწკბლებაში ჩანს არის ის, რომ მიუხედავად ყველაფრისა, საქართველოს მოსახლეობა ძალიან ოპტიმისტურად არის განწყობილი. მათ სჯერათ, რომ მომავალში საქართველო იქნება ეკონომიკურად ძლიერი და სტაბილური ქვეყანა. ჩურჩხელის მწარმოებელი კომპანია ბადაგი შემოდგომიდან ჩირის ქარხანას ამუშავებს. კომპანიის დამფუძნებელი საქმის კურსთან ამბობს, რომ პროექტი უკვე მზად არის, თუმცა დაფინანსებას ელოდება. ახალი წარმოების დაწყება კახეთში იმავე ტერიტორიაზე იგეგმება, სადაც ჩურჩხელის დამზადება ხდება. კომპანია აპირებს როგორც ახალი შენობის, ასევე ახალი დანადგარების შეძენას, რის შემდეგაც ჩირის წარმოებას დაიწყებს. პროექტის ღირებულება კი დაახლოებით 1 მილიონი ლარია.
ქართულ ნახშირზე მომუშავე თბოსადგური 2020 წელს დაიწყებს ფუნქციონირებას. 300 მეგავატიანი თბოსადგურის მუშაობა ქართულ ნახშირზე იქნება დამოკიდებული. მშენებლობა უკვე დაწყებულია და დროშია გაწერილი. მისი ჩაშვება 2020 წელს მოხდება. აღნიშნავენ თავად კომპანიაში, რომ საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფი ერთ-ერთი ყველაზე აქტიური კომპანია, რომელიც ცდილობს სხვადასხვა მიმართულებების ათვისებას. ენერგეტიკის მიმართულებით ასეთი გვაქვს რამდენიმე მსხვილი პროექტი. ბოლო 1 წლის განმავლობაში კი დაახლოებით 3,5 მილიონი ლარი დაიხარჯა მხოლოდ საქნახშირში უსაფრთხოების ტექნიკის დახვეწასა და გადაიარაღებაზე. ეს საკმაოდ მსხვილი ინვესტიცია ამ კომპანიისთვის. შესაბამისად, ჩვენი საინვესტიციო პროექტები ცხადყოფს ჩვენს დამოკიდებულებას დასაქმებულების მიმართ და ვცდილობთ მაქსიმალურად ვუზრუნველყოთ მათი სამუშაო პირობები, აღნიშნავენ ისინი. თბილისში კინოწარმოების მენეჯმენტის თაობაზე ინტენსიური სასწავლო კურსი გაიმართა. ამ კურსს ამერიკელი კინოწარმოების მენეჯერი რებეკა რივო გაუძღვა, რომელიც მუშაობს ისეთ კომპანიებთან, როგორც არის მაგალითად Netflix, Sony Pictures, Universal და ასე შემდეგ. სასწავლო კურსი საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სააგენტოს აწარმოე საქართველოში ორგანიზებით პროგრამის გადაიღეს საქართველოში ფარგლებში, საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს დაფინანსებით და არტარიას მხარდაჭერით შედგა. ვინიყვნენ ისინი, მისი მონაწილე რა თემებს შეეხო რებეკა რივო და ასე შემდეგ. ამ ყველაფერთან დაკავშირებით დამატებით ინფორმაციას ასევე ჩვენს ვებგვერდზე გაიცნობით. ვირუსის WannaCry's შემქმნელებმა კიბერთავდასხმების დროს $42,000-ზე მეტი გამოიმუშავეს. ჰაკერებს თანხა თავიანთი ანგარიშიდან ჯერჯერობით არ მოუხსნიათ. მსოფლიოს მასშტაბით კი ორგანიზაციებზე კიბერთავდასხმები 12 მაისს დაიწყო. დავირუსდა ელექტრონული სერვერები, დაიბლოკა კომპიუტერები. მუშაობის გასაგრძელებლად კი ჰაკერებმა თანხა მოითხოვეს. კერძოდ ისინი დაზარალებულებისაგან $300 ექვივალენტის ბიტკოინებს ითხოვდნენ. მგონია შეთავაზება. Apple's ფასიანი ქაღალდების ღირებულება კი დღე იზრდება. Goldman Sachs-ის ანალიტიკოსებმა ახალი smartphone-ის გამოშვებასთან დაკავშირებული მოლოდინების ფონზე აქციების 12 თვიან სამიზნეზე ფასი გაზარდეს. ამჯერად ეს მაჩვენებელი $170-ია თითო აქციაზე, რაც Apple-ის კაპიტალიზაციას თითქმის $900 მილიარდამდე გაზრდის. Apple ახალ iPhone-ს მიმდინარე წლის სექტემბერში ან ოქტომბრის დასაწყისში წარმოადგენს. და როგორ იქნება ახალი iPhone-ი ინტერნეტ სივრცეში სწორედ გამოჩნდა ვიდეო, რომელიც iPhone 8-ის კონცეფტს გამოხატავს. ფრანგმა ბლოგერმა გამოაქვეყნა ეს ვიდეო და მასში მარტივად რომ ვთქვათ, შემოდგომისთვის დაანონსებული iPhone-ის ახალი მოდელი სრულად არის წარმოდგენილი. ახალი მოდელის მახასიათებლებს და განსხვავებულობას რაც შეეხება ვიდეოს მიხედვით, iPhone 8-ს ექნება ზედაპირზე სრული ეკრანი. ვერტიკალურად განთავსებული ექნება ორი კამერა, ორმაგი წინა კამერით იქნება აღჭურვილი, რომელსაც გაუმჯობესებული ექნება გადაღების ხარისხი. სრულად იქნება შუშის კორპუსი წარმოდგენილი, როგორც მაგალითად ეს იყო iPhone 4-ის შემთხვევაში. უსადენო დამუხტვის შესაძლებლობითაც იქნება ახალი ტელეფონი აღჭურვილი და ამ ვიდეოს შემდეგ, რა თქმა უნდა, გაჩნდა კითხვა, რამდენად სანდოა ეს მახასიათებლები და რამდენად ასახავს რეალობას. იქიდან გამომდინარე, რომ თავად ამ ბლოგერმა iPhone 7-ის ზუსტი ფოტო გაავრცელა დაახლოებით 1 წლის წინ სოციალურ ქსელებში. შესაბამისად, გავრცელებული ვიდეოს მიმართ ნდობის რეიტინგი სოციალურ მედიაში საკმაოდ მაღალია. ასეთი ამბები არის საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოში. ჩვენ კიდევ შემოგთავაზებთ ბიზნეს სიახლეების შემდეგობაში საინტერესო ამბებს, თუმცა დღევანდელ დღის წესრიგსაც უნდა გადავხედეთ და როგორც თავშივე მოგახსენეთ, 10 საათზე თბილისის მერიოტში გაიმართება ფინანსური ტექნოლოგიების პირველი კონფერენცია საქართველოში, რომელშიც მონაწილეობასაც ბიზნეს სექტორის, საგანმანათლებლო სფეროს, სახელმწიფო უწყებების და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები მიიღებენ. კონფერენციის ფარგლებში განხილული იქნება როგორც ზოგადად ფინანსური ტექნოლოგიების არსი და მნიშვნელობა, ასევე მისი განვითარების დონე და აუცილებლობა ქვეყანაში. ამ ტექნოლოგიების პირველი ქართული კონფერენციის თანაორგანიზატორი კი საქართველოს ბიზნეს ასოციაცია. თავის მხრივ ღონისძიებას სტუმრის სტატუსით დაესწრებიან ქართულ ბაზარზე არსებული კომპანიების ხელმძღვანელები, სახელმწიფო უწყების წარმომადგენლები, დარგის ექსპერტები და სტუდენტები ქართული უნივერსიტეტებიდან. რამდენიმე მიმართულება იქნება კონფერენციას, მათ შორის ის საკანონმდებლო ბაზა და ხარვეზები, რომელიც დღეს ფინტექ სფეროს საქართველოში აქვს. და კიდევ რა ამბები გვაქვს დღის განმავლობაში? 11 საათზე შრომის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის
სამინისტროს დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნულ ცენტრში საჯარო სამსახურების დაძმობილების პროექტის. საქართველოში გარემოს ჯანმრთელობის დაცვის სისტემის ინსტიტუციური გაძლიერება გახსნის ცერემონია შედგება. ასევე 11 საათზე ისევ ბიზნეს ასოციაციის ოფისში საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე გიორგი ჩერქეზიშვილი ბიზნეს ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტ სოსოფ ხაკაძესთან და ასოციაციის წევრი კომპანიების წარმომადგენლებთან ერთად პრეს-კონფერენციას გამართავენ თემაზე საქართველოსა და ჩინეთს შორის გაფორმებული თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება. პრეს-კონფერენციას ასევე ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს საგარეო ვაჭრობის პოლიტიკის დეპარტამენტის უფროსი მარიამ გაბუნიეც უნდა დაესწროს. მოკლედ ჩინეთთან გაფორმებულ ვაჭრობასთან დაკავშირებით საინტერესო ამბები გველოდება წინ, მათ შორის საქმიანი დილაში ველოდებით გალტენ ტაგარტის წარმომადგენლობას და სწორედ მათი წარდგენით სულ რამდენიმე წამში უნდა გავიგოთ ვალუტის კურსი და არა მხოლოდ ეროვნული ვალუტის. მოკლედ ლარი დოლარის მიმართ არ აუშავს, ნორმალურად ასპარეზობს, თუმცა დოლარი გამონაკლისია, დოლარი 1 თეთრზე მეტად გაიაფებულია და 2 ლარი და 53 თეთრი ღირს. სამაგიეროდ ამაზე ოდნავ მეტით გაძვირებულია ევრო, 2 ლარი და 66 თეთრი, თურქული ლირაც თეთრის მიათედით გაძვირდა და მის ფასს 68 თეთრამდე ცოტა გაუკლია. მნიშვნელოვნად თითქმის 3 თეთრით გაძვირებული არის 100 რუსული რუბლი და 4 ლარი და 31 თეთრი ღირს, ხოლო აზერბაიჯანული მანათი თეთრ ნახევარზე მეტით გაიაფთა და ლარი და 44 თეთრია მისი ფასი. ხო და აი რა შეეხება უცხოურ ბირჟებს, ამერიკული წარმოება 7 თვის მანძილზე პირველად შემცირდა, ამასთან ერთად შემცირდა ხარჯვაც და ინფლაცია. მშენებელთა სანდოობის ინდექსი აწეულია, მაგრამ ეს დიდ შეღავათად არ გამოდგა, არც ჩაითვალა და დოლარი მაინც გაიაფთა ძირითადი სავალუტო კალათის მიმართ. თუ იენს არ მივიღებთ სათვალავში, ამას დაერთო ჩრდილო ვესტფალიაში, გერმანიის უდიდეს რეგიონში ქრისტიან-დემოკრატიული პარტიის გამარჯვება, ეს კი ნაწილობრივ ნიშნავს მერკელის თავიდან ამორჩევის და არჩევის შანსს სექტემბერში, რამაც ბუნებრივია ევროს ფასიც და სიძლიერეც და სიმტკიცეც შემატა. ბრიტანული გირვანქისთვის კი დიდი დღეა სამშაბათს, ინგლისის ბანკი აპრილის ინფლაციის ანგარიშს გამოუშვებს, ამ ფონზე კურსები ასე განაწილდა, ევროს ფასი დოლარსა და 10 თეთრს აღწევს, გირვანქა სტერლინგის ფასი კლავინდებურად დოლარი და 29 ცენტია, მცირე მატებაა დოლარისა იენთან მიმართებაში, როგორც უკვე გაგიცხადეთ და 1 დოლარი 113 იენზე ოდნავ მეტი ღირს. ბიტკოინმაც გარკვეული მოძრაობები დაიწყო და ბოლო 5 დღის მანძილზე 1831 დოლარსა და 1605 დოლარის შუალედში მოძრაობდა, მოკლედ ახლა მისი ფასი 1726 დოლარია. რუბიკონი მაინც გადალახული აქვს და საკმაოდ სტაბილურად. თან დამაინტერესა ახლა თითქმის კი არა უკვე 9 ნახევარია. გვიყურებთ ტევ პირველზე და გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით, მაინც რა ხდება ანა პოლიტიკოსკაის ქუჩაზე და როგორ მიდის SEO დეველოპმენტის მშენებლობა? მშენებლობის ტემპები განსაკუთრებით კარგად გრძელდება, ამიცაც არ აუშავს. დღის განმავლობაში დარწმუნებული ვარ, კიდევ უფრო უკეთესად გახდება შესაძლებელი ამ მშენებლობის პარალელურად თვალის დევნება, შესაბამისად იქიდან გამომდინარე, რაც თანდათან გამოიდარებს და ზეც გამოანათებს. მოკლედ, როგორი ამინდი გველოდება წინ, ამას რამდენიმე წამში გავიგებთ. როგორი ამინდი იქნება დღეს 16 მაისს საქართველოში. გარემოს ეროვნული სააგენტო იტყობინება, რომ ძირითადად ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი ცივი და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, მოსალოდნელია დროებამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. დასავლეთ საქართველოს უმეტეს და აღმოსავლეთის ზოგიერთ რაიონში ხანმოკლე წვიმა და ელჭექი. აღმოსავლეთში ზოგან შესაძლოა სიტყვაც. ზოგან კი დასავლეთის ძლიერი ქარი იქროლებს. სოხუმში იწვიმებს და 17 გრადუსი იქნება, ბათუმში წვიმასთან ერთად 19
გრადუს ველოდებით და ქობულეთში 17 გრადუსამდე გათბება ჰაერი, თუმცა აქაც წვიმს. ქუთაისშიც წვიმა ამოსაოდნელი, თან ელჭექით და 19 გრადუსი იქნება, ისევ როგორც ზუგდიდში. ოზურგეთში წვიმა ელჭექით და 19 გრადუსი ასევე მოსაოდნელი და ონში 16 გრადუსი დაფიქსირდება წვიმასთან ერთად, რა თქმა უნდა. გორში 19 გრადუსი იქნება, ცხინვალში 18 გრადუსამდე გათბება ჰაერი, მარნეულში კი 21 გრადუსია მოსაოდნელი. რუსთავშიც 21 გრადუსი იქნება და უმეტესად უნალექოთ ჩაევრის დღე, ახალციხეში 17 გრადუსი დაფიქსირდება, ბორჯომში კი 18 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ბაკურიანში ხანმოკლე წვიმას ელოდებიან სინოპტიკოსები და 13 გრადუსს ვარაუდობენ. ახალქალაქში კი წვიმა ელჭექით იქნება და 13 გრადუსი. სტეფანწმინდაში 12 გრადუსამდე გათბება მხოლოდ ჰაერი და ხანმოკლე წვიმა მოსაოდნელი. თელავშიც იწვიმებს, მცირედით და 22 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა. რაც შეეხება დედაქალაქს, დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, უნალექოთ ჩრდილო-დასავლეთის ქარი იქროლებს 10-15 მეტრი წამში და დრო გამოშვებით გაძლიერდება დაახლოებით 20-25 მეტრ წამ სიჩქარემდე. ჰაერის ტემპერატურა კი მაქსიმალურ ნიშნულს 22 გრადუსამდე მიაღწევს. მადლობა ანას. მადლობთ ყველას თქვენ, ვინც უყურებდით საქმიანი დილის პირველ ბლოგს. ჩვენ უნდა გავიდეთ რეკლამაზე. ძალიან სწრაფად დაუბრუნდებით, რადგან ჩართვა გვაქვს ბოსტონიდან. ამ შემთხვევაში ანა გვალიას ავთავთ არჩილ ჭეიშვილს, რომელიც 23 წლის გახლავთ და მეგობრებთან ერთად კომპანია პალატინ ანალიტიქსი დააფუძნა. ძალიან საინტერესო საუბარი გვერდის ჰარვარდელ ქართველთან საკმაოდ საინტერესო თემებზე, ახალ ტექნოლოგიებზე, ბიზნესზე, მისწრაფებებზე და რა თქმა უნდა წარმატებებზე. დაგველოდეთ რამდენიმე წუთში არჩილ ჭეიშვილთან ერთად დავუბრუნდეთ. რეკლამის შემდეგ საქმიანი დილით დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, გვიყურებთ პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ერეთის და თბილისის საშუალებით. პრინციპში დაგიანოსეთ კიდეც, რომ საინტერესო რესპონდენტი გვეყოლება ბოსტონიდან. ბოსტონში მცხოვრებმა ქართულმა და ახალგაზრდამ ის უკვე 23 წლის არის, არჩილ ჭეიშვილზე ვსაუბრობ, მეგობრებთან ერთად დღეს უკვე ტექნოლოგიური კომპანია დააფუძნა პალატინ ანალიტიქსი. კარიერულ წინსვლამდე კი ჰარვარდის უნივერსიტეტი იყო, სადაც ის პირველი ქართველი ბიჭი აღმოჩნდა, რომელმაც უნივერსიტეტის ბაკალავრზე ისწავლა. საქართველოს შემდეგ სწავლა სწორედ იქ გააგრძელა მან და თანაც ეკონომიკის მიმართულებით, სადაც დაახლოებით $300,000 სტიპენდია მოიპოვა. ეს გზის დასაწყისი იყო. ამ ყველაფრის შემდეგ უკვე თავად მოგვიყვება რა ხდებოდა მის ცხოვრებაში და როგორ მივიდა კომპანიის დაფუძნებამდე. არჩილ, მოგესალმებით, იმედია გესმის ჩვენი. გამარჯობათ, მიხარია რომ მომიწვიეთ. დიდი მადლობა, საღამო მშვიდობის თუ ღამე მშვიდობის ალბათ თქვენთან, მე მგონი თქვენთან გვიანი ღამეც არის უკვე. ჩვენ და ღამე არის ნამდვილად, რამოდენიმე საათის უკან მოვუჩით სამუშაო დღეს და ძილის დროც მოვამალე. ვადლობთ არჩილ, რომ დაძინებამდე და დასვენებამდე დრო გამონახეთ საქმიანი დილისთვის პალატინ ანალიტიქსი, რომელიც თქვენი დაფუძნებულია თქვენს მეგობრებთან და პარტნიორებთან ერთად. მის დღევანდელ საქმიანობაზე მინდა გკითხოთ. რას წარმოადგენს ეს კომპანია პირველ რიგში და შემდგომ მისი გეგმების შესახებაც ცხადია. დიდი მადლობა. მე და ჩემი კურსები, რომელთან ერთად დავიწყეთ პალატინზე მუშაობა, ჩვენ კომპანიებსაც მუშაობდით, იქ იყო ერთი მთავარი პრობლემა. ხალხმა არ იცოდა თუ რას აკეთებდნენ კარგად და რას აკეთებდნენ ცუდად. ანუ ასე ვთქვათ, შეფასებების ნაკლებობა იყო. ეს იყო ფუნდამენტური პრობლემა და არის ფუნდამენტური პრობლემა, იმიტომ რომ თუ ადამიანმა არ იცის რას აკეთებს კარგად და რას აკეთებს ცუდად, მას უჭირს ძალიან რომ გაუმჯობესდეს და უკეთესი გახდეს. ამ პრობლემის გადასაჭრელად შევიკრიბეთ მე და ჩემი კურსელები, რომლებიც მუშაობდნენ Google-ში, Facebook-ში, Microsoft-ში და სწავლობდნენ კომპიუტერულ მეცნიერებას და დავიწყეთ პლატფორმა, ვებ პლატფორმა, რომელიც თანამშრომლებს ეხმარება კომპანიებში, რომ მიცენ და მიიღონ შეფასებები დროულად და რა თქმა უნდა ხარისხიანი შეფასებები. არჩილ, უკაცრავად, ეს ერთგვარი დატას მიმართულებით თემა არის, რამდენად სწორად გაგიგეთ, ანუ პალატინი ამ მიმართულებით ამუშავებს მონაცემებს თუ უფრო კონკრეტულად თუ შეიძლება მისი პროფაილის შესახებ. დატას წყარო არის თანამშრომლებს შორის შეფასებები.
ამის შემდგომ ჩვენ ვიყენებთ ხელოვნურ ინტელექტს, რომ თანამშრომლებს და მენეჯერებს მივაწოდოთ ინფორმაცია თუ როგორი სუსტი და ძლიერი მხარეები აქვს თანამშრომლებს. ანუ შემფასებლები თავად თანამშრომლები ხდებიან თუ იღებთ რაღაცა ზედაზღვარს, რომელსაც რომელიმე თანამშრომელმა უნდა მიაღწიოს და სწორედ აქედან შკალა დგება. ანუ პრინციპი როგორ დგება საუკეთესო თქვათ შედეგის და საშუალო შედეგის მაგალითად ყველაზე ოპტიმისტურად რა ვიღოთ. ყველაზე მთავარი მიზანი ჩვენი პლატფორმის არა ის რომ მაინც და მაინც ერთი თანამშრომელი შევადაროთ მეორეს, არამედ გავიგოთ რომ თითოეულ თანამშრომელი როგორია, რაც დაეხმარება ამ თანამშრომელს რომ იგი გაუმჯობესდეს და მისი პროდუქტიულობა გაიზარდოს. მაგრამ თუ იმაზე გადავაცვით, როგორ შეიძლება შედარება ჩვენ სტატისტიკური მოდელების საშუალებით ინფორმაციას გრაფებში გამოხატული ვაძლევთ კომპანიას და თვითონ ამ თანამშრომლებსაც თუ როგორ შეედარებიან სხვა თანამშრომლებს. როგორ დაგხვდათ ბაზარი, როგორ შეხვდა ამ თქვენს ინიციატივას, თქვენი დაკვირვების შედეგს, რომელიც უკვე პრინციპში პროდუქტად შესთავაზეთ? ბაზარი საკმაოდ კონკურენტული არის ამერიკაში განსაკუთრებით და ერთ-ერთი რასაც ჩვენ ვაკეთებთ უკეთესად ვიდრე კონკურენტები არის ის რომ ჩვენი პლატფორმა აგროვებს ბევრად უფრო მეტ შეფასებებს თანამშრომლების შესახებ ვიდრე ნებისმიერი სხვა პლატფორმა და ამას ჩვენ ვაღწევთ სხვადასხვა სტიმულების სისტემით რომელიც მე და ჩემმა გუნდმა ასე ვთქვათ იმპლემენტირება გაუკეთეთ. ამერიკაში საკმაოდ დიდი მოთხოვნა ყავს კომპანიები, დიდი კომპანიები, სხვათა შორის საქართველოშიც, როდესაც ვიყავით ჩამოსული ძალიან დაინტერესდა და რამოდენიმე კომპანიაში უკვე გავაკეთეთ deployment-ი, სწრაფად ვიწყებით და იმედია ყველაფერი კარგად წავა მომავალში. მაღალი რისკი და მაღალი პოტენციური სარგებლობა. მე მგონია რომ data მიმართულებას ის რაც უკვე საკმაოდ მაგრად ამოქოქა პალატაინმა თქვენი მეცადინეობით და თქვენი ასე ვთქვათ პარტნიორების დახმარებითაც მგონია რომ საქართველოში საკმაოდ პერსპექტიული მიმართულება იქნება და მგონია რომ დიდი ინტერესი იქნება. ეს ყოველ შემთხვევაში მხოლოდ ჩემ მოსაზრება იმ კომუნიკაციიდან გამომდინარე, რაც ხშირად მაქვს ჩემს კოლეგებთან და ადამიანებთან, რომელთა აზრით ჩემთვის მნიშვნელოვანია. არჩილ, აუცილებლად უნდა გკითხოთ ჰარვარდთან დაკავშირებითაც არ არის საქართველოს ასე ვთქვათ განებივრებული უმაღლესი ხარისხის და დონის განათლებით. მე მიხარია რომ მოდის ის თაობა რომელთათვისაც განათლება პრიორიტეტულია, თუმცა ამ განათლებაშიც არსებობს შესაბამისი მწვერვალები და ფაქტია, რომ თქვენ ერთ-ერთის დაპყრობა შეძელით. ორიოდი სიტყვით თუ შეიძლება ჰარვარდის პერიოდის შესახებაც. დიდი მადლობა. ჰარვარდზე ფიქრი დავიწყე, როდესაც ვიყავი დაახლოებით 11-12 წლის. ეს იყო ის პერიოდი, როდესაც საქართველოში იყო ძალიან დიდი ბევრი პრობლემები ჩემს გარშემო. ბევრი პრობლემა იყო და მინდოდა რომ შემეცვალა ეს ყველაფერი უკეთესობისკენ. მაგრამ მინდოდა რომ ეს რეალობაში გამომესახა, რომ მარტო ოცნება არ ყოფილა და ამ სურვილმა რომ ოცნება გამომესახა რეალობაში, მომცა მოტივაცია რომ მესწავლა გამოცდების მომზადებული ვიყავი და შემდგომ ღმერთის ოჯახის მასწავლებების და მეგობრების დახმარებით ჩავაბარე ჰარვარდის ბაკალავრზე. რაც შეეხება თვითონ უნივერსიტეტში პირველად როდესაც შევედი პირველ დღეს კარიბჭეზე ეწერა რომ შედი რათა სიბრძნეში გაიზარდო. მას საკმაოდ დიდი მოტივაცია მომცა რომ რაც შეიძლება მეტი მიმეღო უნივერსიტეტისგან. ამის შემდგომ დაიწყო სწავლის პროცესი ძალიან საინტერესო. სწავლის პროცესი არის ახალხი, ვინც არის ჩემი მეგობრები. პირველში მაგათ გავსწავლდი ყველაზე მეტ და ჯამში რო თქვა ფანტასტიკური 4 წელი იყო. აჰა. ეს არის რაღაცა სხვა ქიმია, რომელიც უცხოეთში ნასწავლს ან მოსწავლეებს ახასიათებთ, იმიტომ რომ ეს სწავლის მომენტი, რომელიც მე მიყვება ნარკოტიკივით მთელი ცხოვრების განმავლობაში, მუდმივად გითხრევს საიმისოთ, რომ ამგვარად იყოს. მადლობა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო ისტორიისთვის არჩილ, თუმცა მიღმა პალატაინ ანალიტიქსისა ჩვენმა პროდიუსერებმა და შემდეგ უკვე გარკვეული მომზადებისას თქვენთან ეთერისთვის ჩვენ ასევე აღმოვაჩინეთ, რომ არც ბირჟაზე ვაჭრობა და ესეთი მიმართულებები არის თქვენთვის უცხო. ეს პალატაინის პარალელურად ხდება, მანამდე ხდებოდა, იმიტომ რომ დატას ბიზნესს საკმაოდ დიდი დრო და რესურსი მიაქვს, როგორც ინტელექტუალური, ასევე დროითიც დარწმუნებული ვარ და ბირჟასთან დაკავშირებით და თქვენს ჩართულობაზე, აი ამ ვაჭრობაზე სურს რომ ორი სიტყვით მითხრათ.
ბიძოზე ვაჭრობა დაუწყე დაახლოებით 14 წლის ასაკში. ძალიან დამაინტერესა იმ ფაქტმა, რომ იმისათვის რომ ბიძოზე მოიპოვოს, რომ კარგი მოგებები ნახოს, ამისათვის საჭიროა, რომ დაუშვათ სტოკის თუ ბონდის ფასი, რაც არის გამოხატული კონსენსუსის მიერ, ანუ 90% ადამიანი უნდა იყოს არასწორი და 10%-ში უნდა შედიოდე, რომ შენ ხარ ასე ვთქვათ სწორი, ანუ დამოუკიდებელი აზროვნები არის საჭირო იმისათვის, რომ საფონდო ბირჟაზე მიაღწიო ადამიანმა წარმატებას. ამამ მიმიზიდა საკმაოდ, რომ ინოვაციამ ჩემი ასე ვთქვათ მოსაზრებები, საკუთარი მოსაზრებები გამომესახა რეალობაში და სწრაფად სულად მარკეტზე ჩავთვლიყავი, დავიწყე 14 წლის 2007 წელს იყო ეს ხათაშორის ეს იყო ის პერიოდი, როდესაც ეკონომიკური ბუმი იყო, საკმაოდ დიდი მოგება იყო, მაგრამ შემდგომ მოვიდა 2008 წელი და ეს მოგებები ყველაფერი რაც იყო წარსულ ჩამბარდა. ამ პერიოდმა ძალიან ბევრი მასალა რომ ადარდზეა იყო ადამიანი თვით დაჯერებული თუ რა იცი რა არის ყოველთვის უნდა ასე ვთქვათ გატესტო შენი მოსაზრებები ჭკვიან ადამიანებთან და ძალიან მნიშვნელოვანია რომ დამოუკიდებელი აზროვნები ჰქონდეს და რაც შეეხება ამის მერე უკვე ჰარვარდში ჩავერთე სტუდენტურ ორგანიზაციებში რომლებიც არიან რეალურად პატარა ჰედჯ ფონდები და აქვთ თავიანთი თანხა, საკმაოდ დიდი თანხა და ამას ჩვენ სტუდენტები ვაკეთებდით ამ ყველაფრის ინვესტირებას. Bridge resource-ი, სადაც მუშაობდი, სადაც ვაკეთებდი ინვესტირებას და ვაჭრობას, ეს არის სოფლიოში ყველაზე დიდი ჰედჯ ფონდი, რომელსაც კლიენტებისთვის ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, თანხა შემუშავებული. ამ კომპანიაში საკმაოდ საინტერესო კომპანია არის, კომპანიის კულტურა ძალიან საინტერესო, ხალხი ძალიან ჭკვიანი და ძალიან მომეწონა ეს ყველაფერი. და ამას პარალელურად ჩემი პორტფოლიო უკვე მაქვს დაახლოებით 9 წელი არის და პალატაინთან ერთად, რა თქმა უნდა, დიდი ინტერესით და სიამოვნებით ვერთვები ხოლმე და მენეჯმენტს ვწერ ჩემს საკუთარ პორტფოლიოს. მაგრამ ამ ეტაპზე გადართული ვარ ტექნოლოგიურ კომპანიაზე. არჩილ, ბოლო შეკითხვა. მიღმა ბრძანეთ კიდეც, რომ თქვენი მთავარი თემა დღეს არის პალატაინი. საქართველოსთან მიღმა აი იმ კავშირებისა, რაც ბრძანეთ დასაწყისში, რომ პალატაინთან მიმართებაში ზოგადად დატასთან დაკავშირებით არსებობს გარკვეული ინტერესი ლოკალურ სტრუქტურებში. კიდევ არსებობს თუ არა რაიმე საქმიანი კავშირი თქვენი და აი ამ კუთხით რა გეგმები გაქვთ და ეს იქნება ჩემი ბოლო შეკითხვა. საქმიანი კავშირის სხვადასხვა პირველი ბიზნესი საქართველოში დავიწყე, როდესაც 17 წლის ეს ბიზნესი იყო საკმაოდ საინტერესო ნაზავი თვითონ ამობეჭდი სერვისის და რეკლამირების. ან კომპანიებს ვლაპარაკებოდით, რომ გაეკეთებინათ თავიანთი ლოგო დაედოთ ფუცლებზე, რაღაცა ამობეჭდოს ვაკეთებდით ჩვენ, მაშინ ხდით რეკლამაში და ხალხი მოდიოდა ჩვენთან, იმიტომ რომ მოთხოვნა იყო საკმაოდ დიდი, იმიტომ რომ უფასოდ იყო ამობეჭდი სერვისას. ეს იყო ჩემი პირველი ბიზნესი, რომელიც ძალიან შორს არ წავიდა, მაგრამ საკმაოდ დიდი გამოცდილება უნახე და ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ბევრად უფრო დაინტერესებული გავხდი ბიზნესში. ეს იყო პირველი ბიზნესი, შემდგომ დავიწყე საქართველოში ორი კომპანია, ერთ-ერთი მაგალითად არის ქართული რესტორანი, საკმაოდ მომეწონა ტრადიციული ბიზნესის გაკეთება და ამ ეტაპზე საქართველოში ჯამში კომპანიებში რაც მაქვს დაწყებული დაახლოებით 50 ადამიანი ყავდა დასაქმებული, რაც ერთ-ერთი გზა იყო ჩემი მხრიდან, რომ წვლილი შემეტანა ჩემი ქვეყნის ასე ვთქვათ ეკონომიკაში. საქართველოს ეს კომპანიები არჩილ ფუნქციონირებენ? თქვენ ხართ მან პარტნიორი თუ მას შემდეგ რაც უკვე ამერიკაში ხართ ყურადღება ნაკლებად ექცევა? საგანმანათლებლო კომპანია, რომელიც დავიწყე ფუნქციონირებს, რესტორანი სხვადასხვა გავყიდეთ და პირველი კომპანიის შესახებ ისეთი გასაგებია. ვარა, ეს გაყიდვაც მე როგორც ვხვდები, ის იყო საკმაოდ წარმატებული, ესეც ძალიან კარგი შედეგია და პალატაინიც მე როგორც ვხვდები, აქტიურობს საქართველოში და ინტერესი მის მიმართ არის, ასია, ხომ? ნამდვილად საკმაოდ დიდი ინტერესი არის
და მთავარი არის რომ ეს ტექნოლოგიებს, რასაც ჩვენ ვანვითარებთ ერთ-ერთ საუკეთესო ხალხთან ამერიკაში, მთავარი არის რომ ეს ამ ტექნოლოგიების გაზიარება მოხდეს საქართველოში, რადგან კომპანიებმა უფრო გაზარდონ თავიანთი პროდუქტიულობა და ძალიან მიხარია რომ ამის საშუალება მომეცა, როდესაც ვიყავი საქართველოში ჩამოსული. და დარწმუნებული ვარ რომ ამის არა მხოლოდ საშუალება, არამედ ამ ყველაფრის გაფართოების საშუალება უფრო მეტად მოგეცემათ, რადგან სწორედ ახალ ტექნოლოგიებშია მომავალი განსაკუთრებით ისეთ მცირე ქვეყანაში, რომელსაც მე და თქვენ წარმოვადგენთ, გულისხმობ საქართველოს. მე არჩილ ჭეიშვილს მინდა წარმატებები უსურვო, იგი ბოსტონიდან გვერდებოდა, გახლავთ პალატაინ ანალიტიქსის დამფუძნებელი, ძალიან საინტერესო ადამიანი, რომელმაც მნიშვნელოვანი და საინტერესო გზა გაიარა ცხოვრებისეული, თუმცა მიუხედავად ახალგაზრდული ასაკისა, არჩილი 23 წლის არის. იგი უკვე ძალიან მნიშვნელოვან მიმართულებას ხელმძღვანელობს თავის პარტნიორებთან ერთად და მე მინდა რომ ეს დატა კომპანია, ეს ტექნოლოგიური კომპანია საკმაოდ აქტიურად იყოს წარმომადგენელი საქართველოშიც. მე მას წარმატებებს უსურვებ და მინდა რომ რაც შეიძლება ხშირად ვყავდეს არჩილ ჭეიშვილის მსგავსი ახალგაზრდები სტუდიაში, საიმისოთ რომ ის ემოცია და ის ენთუზიაზმი ასევე გადაგვედოს თითოეულ ჩვენთაგანს, ჩვენს მაყურებელს და რადიო მსმენელს. კარგი, მოდი გავიდეთ რეკლამაზე. ჩვენ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით უკვე საინფორმაციო სიახლეებით და შემდეგ უკვე გალდენ დაგარდის ანალიტიკოსებიც შემოგვიერთდებიან. რეკლამა მალე გაივლის, პარტნიორი პირველზე გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით დროებით. სიახლეების მეორე ნაწილით ბრუნდებით საქმიანი დილაში ეთერში. ქართულ-ჩინური საქართველოს სამშენებლობის ნაციონალური ფონდი შეიქმნა და ამის შესახებ ინფორმაცია საპარტნიორო ფონდმა გაავრცელა. ფონდის ცნობით, საქართველოს სამშენებლობის ნაციონალური ფონდი ბიზნეს პროექტების განსახორციელებლად ქვეყანაში ახალ საინვესტიციო პლატფორმას და მყარ ფინანსურ ინსტრუმენტს გააჩენს. ინფრასტრუქტურა, ენერგეტიკა, სოფლის მეურნეობა, მრეწველობა, ინდუსტრია, ტურიზმი და ასე შემდეგ. ეს არის ის სფეროები, რაშიც ახლად შექმნილი ფონდი ფულს დააბანდებს. ფონდის საწესდებო კაპიტალი კი 50 მილიონი დოლარი იქნება. ამ კაპიტალს შექმნის როგორც კომპანია CFC, ასევე საპარტნიორო ფონდი და ეს კაპიტალი იქნება საშუალება, რომ დამატებითი თანხების მოზიდვა მოხდეს საქართველოში იმ პროექტების განვითარებაზე, დაფინანსებაზე, ინვესტირებაზე, რომელსაც უკვე ერთობლივად ჩვენ და ჩვენი ჩინელი პარტნიორები გადავწყვიტა. ჩვენ შეგვიძლია მოვიზიდოთ დაფინანსებები სხვადასხვა პროექტებში, როგორც მსხვილ ინფრასტრუქტურულ პროექტებში, ასევე შედარებით უფრო პატარა პროექტებში და თავარი ის არის, რომ ამით რა თქმა უნდა ისარგებლოს ჩვენმა ბიზნესმა, იმიტომ რომ ეს ყველაფერი კეთდება იმისათვის, რომ ბიზნესისთვის იყოს შექმნილი ხელსაყრელი პირობები, როგორც საქართველოს ჩვენთან ინვესტიციის თვალსაზრისით, ასევე ვაჭრობის თვალსაზრისით. ტვირთბრუნვის მაჩვენებლები კლებულობს ეს განცხადება საქმის კურსთან ფოთის სადაზღვაო ნავსადგურის გენერალურმა დირექტორმა კლაუს ჰოლიმ ლოურენსმა გააკეთა. მისი თქმით, ტვირთბრუნვის შემცირების მთავარი მიზეზი ნავთობის ფასების არასტაბილურობა, რომელიც კვლავ ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად რჩება. 2016 წელს 273,000 ტონა ტვირთის გადაზიდვა მოხდა, რაც 16%-ით განსხვავდება 2015 წლის მონაცემებისგან, 2014 წელთან კი 14%-ით. ორი აზრი არაა, რომ ტვირთბრუნვა მცირდება. პირველ კვარტალში ჩვენი მაჩვენებლები გაუმჯობესებულია. 2016 წელს 63,000 ავტომობილი მივიღეთ, რაც საკმაოდ კარგი მაჩვენებელია. ნიშნები კარგია, თუმცა ეს კვლავ შორსაა 2014 წლამდე არსებულ მაჩვენებელზე, ასე რომ კვლავ გამოწვევები გვაქვს ეკონომიკაში. კლაუს ჰოლიმ ლოურენსზე APM ტერმინალის საომავლო გეგმებზეც ისაუბრა, როგორც ფოთის საზღვაო ნავსადგურის დირექტორი აღნიშნავს, მომავალ წლებში კომპანიის მთავარი მიზანი ფოთის პორტში უსაფრთხოების სტანდარტების გაზრდა იქნება. ამასთან ფოთის პორტი არსებული ინფრასტრუქტურის განვითარებით მისი ეფექტურობის გაზრდასაც ელოდება.
APM ტერმინალი საქართველოში უკვე 5 წელია ოპერირებს. ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ საქართველოს ეკონომიკა ზრდას გააგრძელებს, მაგრამ მაჩვენებლები კლებულობს. კლების ტენდენცია ბოლო რამდენიმე წელია გრძელდება. ამის მიზეზი უმეტესად ნავთობის ფასების ცვლილებაა. ამასთან საქართველოს ეკონომიკაზე გავლენას ახდენს მის ფარგლებს გარეთ არსებული პოლიტიკური და ეკონომიკური სიტუაცია. ამჯერად ჩვენი გეგმები დაკავშირებულია უსაფრთხოების გაზრდაზე. ჩვენ გვსურს გავზარდოთ ეფექტურობა. ჩვენი ფოკუსია რომ საქართველოში საერთაშორისო სტანდარტები იყოს დანერგილი. ეს ნიშნავს რომ პორტი უნდა იყოს უფრო მეტად ღია, ინფრასტრუქტურა და აღჭურვილობა პორტში უნდა იყოს მეტად თანამედროვე. ამ ყველაფერს ძალიან დიდი განვითარების მოტანა შეუძლია. ტრანსგაზთან და ინტერაოსთან დავაზე არის შესაძლებლობა რომ ორივე მიმართულებით შეწყდეს არბიტრაჟი. ამასთან დაკავშირებით ენერგეტიკის მინისტრმა კახა კალაძემ გააკეთა განცხადება. ის ამბობს რომ კარგი იქნება თუ ყაზახები დაბრუნდებიან კომპანიაში და მართვას გააგრძელებენ, თუმცა არსებობს გარკვეული შეფერხებები სწორედ მათი მხრიდან. შეგახსენებთ რომ ტრანსგაზ ლონდონის საარბიტრაჟო სასამართლოში სარჩელი უკვე შეტანილი აქვს. ინტერაომ კი ენერგეტიკის სამინისტროს გამაფრთხილებელი წერილით მიმართა. ტრანსგაზი მთავრობისაგან 180 მილიონი დოლარის მიღებას ითხოვს. ინტერაო კი თელასის საქმიანობისას ბოლო წლების განმავლობაში ლარის გაუფასურებით მიღებულ ზარალის ანაზღაურებას. ჩვენ ვისმენთ განცხადებებს, წილისწამებებს, თითქოს ეს ხაზები საშიშია ჯანმრთელობისთვის, იწვევს მეწყერს, ვაზიანებთ გარემოს, ვაუბედურებთ ოჯახებს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. თუმცა ეს ყველაფერი წარიკმარეს და ბოლო 2 წლის განმავლობაში ვაბრალებენ ბარბაროსულ და ვანდალურ ქმედებებს. თითქოს ჩვენ მოვთხარეთ საფლავები, ჩვენ არანაირ საფლავებს არ ვთხრით და აქ არსებობს კადრები, არსებობს რუკა, სადაც მიმდინარეობს სამუშაოები და სადაც არის საფლავები. და მეორე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ეს ქალბატონი ნინო ციკლაური, რომელიც იმყოფებოდა სოფელ მუგუდაში, სადაც სამშენებლო სამუშაოები მიმდინარეობს და პიროდა რომ თავისი შვილი იქ იყო დამარხული, ეს არის არასწორი ინფორმაცია, მეგობრებო, ეს ქალბატონი ცხოვრობს სოფელ ხანდოში და მისი გარდაცვლილი შვილი არის დაკრძალული სოფელ ხანდოს წინამარხის სასაფლაოზე. საქართველოდან ევროკავშირში ტყავის ექსპორტი დაიწყო. რუსეთის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით მსხვილფეხაპირ ტყვის დაუმუშავებელი ტყავი ექსპორტით საბერძნეთში გავიდა. შესაბამისი საექსპორტო სერტიფიკატი კი სწორედ საუდის არაბეთის ეროვნულმა სააგენტომ გასცა. მსხვილფეხაპირ ტყვის დაუმუშავებელი ტყავი მატყლის შემდეგ მეორე ცხოველური წარმოშობის არასასურსათო პროდუქტია, რომელიც ევროკავშირის წევრ ქვეყანაში პირველად გავიდა. ეს ფაქტი კიდევ ერთი მანიშნებელია იმის, რომ ევროკავშირის მხრიდან საქართველოს კეთილსაიმედოობის აღიარება ხდება აღნიშნავენ სურსათის ეროვნულ სააგენტოში. 2018 წელს კი მსოფლიოში პირველად ისეთი სმარტფონები გამოჩნდება, რომლებიც 5 წუთში იტანება. ამ პროექტის ავტორი ისრაელური სტარტაპის თორდოთია, რომელიც ახალი თაობის ბატარეები ჯერ კიდევ 2015 წელს წარადგენდა ლას-ვეგასში. ინფორმაციას ამ ყველაფერთან დაკავშირებით კი BBC ავრცელებს. ახალი ტექნოლოგიით წარმოებული ბატარეებით სმარტფონების სერიული წარმოება მომავალი წლიდან უნდა დაიწყოს. გამოცემა წერს, რომ ახალ ტექნოლოგიაში ექსპერტებს ეჭვიეპარება, თუმცა სტარტაპის ხელმძღვანელი რომ მაიერსდოგი აცხადებს, რომ მას უკვე აქვს თანხმობა კონკრეტული კომპანიებისაგან, რომლებიც ახალი თაობის ბატარეის გამოყენების და გამოცდისათვის მზად არიან. თუმცა კომპანიის ხელმძღვანელი კონკრეტული კომპანიების სახელებს არ ამჟღავნებს. სტარტაპის წარმომადგენლები კი აცხადებენ, რომ ბატარეის საპილოტო წარმოება 2 აზიურმა მწარმოებელმა უნდა დაიწყოს. Bentley სპეციალურად ვეგანებისათვის სოკოს და მედუზის ზედაპირიან ავტომობილებს გამოუშვებს. BBC წერს, რომ კომპანია იწყებს მუშაობას სპეციალური ზედაპირის მქონე სალონზე, რომელიც დამზადებული იქნება სოკოს და მედუზების საშუალებით და ეს გადაწყვეტილება კომპანიამ ვეგანი მყიდველების მოთხოვნის საფუძველზე მიიღო. თქვენ ვერ შეძლებთ მიყიდოთ ვეგანს Bentley-ის ავტომობილი, რომლის დასამზადებლადაც ცხოველების ტყავი გამოიყენება. ჩვენ ვესაუბრეთ ასეთ მომხმარებლებს კალიფორნიაში და მოვისმინეთ მათგან თუ რისი მიღება სურდათ ჩვენი ავტომობილებისგან, ამბობს კომპანიის დირექტორი დიზაინის მიმართულებით შტეფან ზილაფი. მისივე თქმით, კომპანია მალე წარადგენს მოდელს ვეგანებისთვის და ეს იქნება სენსაცია ტყავი დამზადებული პროტეინის ბაზაზე სოკოს ტყავისგან და მედუზისაგან, ამბობს კომპანიის მენეჯერი.
და ბიზნეს სიახლეების ბოლოს ერთი საინტერესო კამპანიის ფარგლებში უნდა შემოგთავაზოთ სიუჟეტი. კომპანია Georgian Water and Power-ის კამპანია დაზოგე წყალი დასკვნით ეტაპს უახლოვდება. ამ პროექტში მონაწილე სკოლების გუნდებმა კი შუალედური ანგარიშები წარადგინეს და GVP-ის და არასამთავრობო ორგანიზაცია ეკოხედვის წარმომადგენლებისაგან რჩევებიც მიიღეს. ნახოთ დეტალები ჩვენ სიუჟეტში. კომპანია Georgian Water and Power-ის საგანმანათლებლო კამპანია დაზოგე წყალი ფინალურ ეტაპს უახლოვდება. პროექტში მონაწილე გუნდებმა საინფორმაციო კამპანიის შუალედური ანგარიშები წარადგინეს. გუნდის კაპიტნების პრეზენტაციებს არასამთავრობო ორგანიზაცია ეკოხედვა უმასპინძლა. ყველაფერი გავაცანით ჩემს თანაგუნდელებს. აქ უკვე დავგეგმეთ ჩვენ აქტიობები. შუალედურ ანგარიში გუნდებმა ოლიმპიადის ფარგლებში მიმდინარე საინფორმაციო კამპანიის შედეგები შეაჯამეს, რომელიც სკოლის პედაგოგებისა და თანატოლების პროექტში ჩართვას, პოსტერების, ფლაიერებისა და ბანერების დამზადებას და არსებული ინფორმაციის მოსახლეობამდე მიტანას ითვალისწინებდა. კამპანიის ფარგლებში გუნდებმა ხალხმრავალ ადგილებში მოაწყვეს ფლეშმობები და ასევე სოციალურ ქსელებში ვიდეო მიმართვები გაავრცელეს. წარმოვადგინე ის აქტიობები, რაც ჩემმა სკოლამ განახორციელა 25 აპრილიდან დღემდე, საკმაოდ აქტიურად ვიმუშავეთ, გავავრცელეთ ინფორმაცია მოსახლეობაში, მოვიცავით კონკრეტული ლოკაციები და ვფიქრობ, რომ ძალიან ნაყოფიერი აღმოჩნდა ეს ყველაფერი. ჩვენი მთავარი მიმართულება არის ის, რომ არა მარტო ლაგეთილის თემში, არამედ მთელ თბილისშიც გავავრცელოთ ის, რომ წყლის რესურსი არის ძალიან მცირე და მოსაფრთხილებელია. მინდა ხალხს მოუწოდება დაზოგონ წყალი, რადგან მაგალითზე მოვიყვან წყალი დროსავითაა. ყოველად ახალოს უკანვე დავაგნოთ. საინფორმაციო კამპანიის პარალელურად სკოლის გუნდები ერთმანეთს წყლის დაზოგვასა და პრობლემური ადგილების იდენტიფიცირებაშიც ეჯიბრებიან. შუალედური ანგარიშის წარდგენისას მოსწავლეებმა Georgian Water and Power-ისა და ეკოხედვის წარმომადგენლებისაგან რჩევები მიიღეს, რაც მათ ფინალური გადამწყვეტი პრეზენტაციის მომზადებაში დაეხმარებათ. ტრენინგის დასასრულს მათ მიიღეს რჩევები საბოლოო ანგარიშების შესახებ, თუ როგორ უნდა წარმოადგინოს საბოლოო ანგარიშები, რას მოიცავს ეს ანგარიშები, რომ ყველა ინფორმაცია, ყველა აქტიობა, რომელიც მათ ამ ერთი თვის განმავლობაში ჩაატარეს, სრულად იყოს ასახული. აქვს იმედი, რომ მომავალში ახალგაზრდა თაობაზე დააბრუნებით გარემოს დაცვითი საკითხები, როგორც წყალთან, ისე სხვა საკითხებთან მიმართებაში, უფრო პრიორიტეტული გახდება და როგორც ახალგაზრდები, ისე ზოგადად საზოგადოება ამ საკითხებს უფრო მეტ ყურადღებას მიაქცევს. ოლიმპიადის ფარგლებში საინფორმაციო კამპანია მაისის ბოლომდე გაგრძელდება. გამარჯვებული გუნდი 5 ივნის გარემოს დაცვის საერთაშორისო დღეს გამოვლინდება და ეკობანაკის საგზურით დაჯილდოვდება. დაზოგე წყალი კამპანიის საპილოტე პროექტი ვარკეთილის რაიონის 16 სკოლაში ხორციელდება. პროექტი წყლის რესურსის დაცვის ეროვნული მასშტაბის კამპანიის საფუძველია. Georgian Water and Power-ი კამპანიას დაზოგე წყალი თბილისის დანარჩენ რაიონებშიც განახორციელებს. ყველაზე საქმიანებთან ერთად ბრუნდებით პირდაპირ ეთერში ტევ პირველზე, ასევე გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით, მივესალმებით ჩვენს რადიო მსმენელებსაც. 2017 წლის 13 მაისს პეკინში საქართველოსა და ჩინეთს შორის თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულება გაფორმდა. საქართველოს რეგიონში პირველი ქვეყანა, ვისთან ჩინეთმა თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება გააფორმა. ალბათ ეს იქნება ევა ბოჭორიშვილთან, გალტენ დაგარტის ეკონომისტთან, ჩვენი საუბრის მთავარ თემა ევა დილონიშვილის. მოგესალმებით. წინა კვირაში ბევრი სიახლეები არ ყოფილა, თუმცა ერთი იყო და ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოსთვის გაფორმდა თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება და ეს რეკორდულად მოკლე დროში დასრულდა ამ ხელშეკრულებაზე მოლაპარაკებები და შესაბამისად ხელშეკრულების გაფორმება, რაც საქართველოსთვის არის მნიშვნელოვანი ეს ხელშეკრულება, იმიტომ რომ ჩინეთი არის ძირითადი სავაჭრო პარტნიორი ქვეყანა და ბოლო წლებში ჩვენ ვხედავთ, რომ ჩინეთის მიმართულებით ექსპორტი მნიშვნელოვნად იზრდება. 2016 წელს ჩვენ მქონდა 35%-იანი ზრდა და დაახლოებით ჩვენი ექსპორტის 8% იყო ჩინეთი იყო და მესამე ადგილზე იყო ჩინეთი და ამიტომ ჩვენ რო შევხედოთ ამ საექსპორტო ციფრებს, რადგანაც ჩინეთის წილი ჩვენს ექსპორტში არის დაახლოებით 7-8%-ის ფარგლებში, ანუ ბაზა დაბალია და ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ ეს
ეს წილი ჩინეთის მიმართულებით გავზარდოთ და ეს ზრდა ბოლო პერიოდში ექსპორტის ხდებოდა ღვინის, ლუდის, ალკოჰოლური სასმელების ხარჯზე და ჩვენ გვაქვს მაინც დაბალი ბაზა გვაქვს და ვიმედოვნებთ რომ ეს მნიშვნელოვნად გაიზრდება. თუმცა ამასთან ერთად ეხლა რო გადავხედოთ ჩვენი ხელშეკრულებებს, რაც გვაქვს გაფორმებული თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებები, 900 მილიონ ბაზართან უკვე ჩვენ გვაქვს წდომა საბაჟო ტარიფების გარეშე. ეს არის დსთ-ის ქვეყნები, ევროკავშირი, ევროპის თავისუფალი ვაჭრობის ასოციაცია. კი. და თურქეთი. და ამას ემატება მილიარდიანი მინიმუმ მილიარდზე მეტი ჩინეთის ბაზარი და ეს ჩვენ შეგვიძლია განვიხილოთ ეს ხელშეკრულება იმის საწინდარად, რომ მოხდეს დამატებით ინვესტიციების მოზიდვა, აქ მოხდეს პროდუქციის წარმოება და გამოყენებული იყოს ეს თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებებით, ანუ სხვა ქვეყნებში ექსპორტირების საშუალება და ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ ხელშეკრულებას. ასევე დამატებით შემიძლია ვთქვა, რომ ეს ხელშეკრულება მოიცავს არა მარტო ვაჭრობას, არამედ მომსახურებით ვაჭრობასაც, სანიტარულ და ფიტოსანიტარულ ნორმებს, რაღაც ინსტიტუციონალურ რეგულირებას, გარემოს დაცვის საკითხებს, ანუ ფართო სპექტრს მოიცავს. ვიცი რომ კითხვა გაქვს უბრალოდ სანამ გადავალთ თავარ თემაზე. ყველას დარწმუნებული ვარ, ყველაზე მეტად აინტერესებთ მიუხედავად იმისა, რომ ბრძანენ რომ რეკორდულად სწრაფ დროში მოხდა ფორმალური მხარის ამოწურვა, ქართულ საინფორმაციო წყაროებში არ ჩანს ზუსტი თარიღები, რომ იმას, რასაც მოაწერა ხელი ვიცე-პრემიერმა ქუმსიშვილმა და ჩინური მხარის წარმომადგენელმა, როდის შევა ძალაში. ანუ ძალაში შესვლა გულისხმობს ამ შემთხვევაში ბიზნესის მხარეს გულისხმობ, ის 94%-ზე მეტი დასახელების პროდუქცია, მეტი რაღაც რჩება იმ 6%-ში, ამაზე ცალკე ვისაუბროთ სხვა დროს, მაგრამ ალბათ ბრინჯს არ გავაგზავნოთ. ხო, ალბათ, ну, არა, ჯობს არ გავაგზავნოთ, თუმცა ისეთი საოცრებები ხდება, რომ შეიძლება მაგანაც იმუშაოს. როდის შეიძლებათ, რომ აი ამ ყოველგვარი საბაჟო ბარიერების გარეშე მიმართონ ამ მილიარდზე მეტი ბაზარი, ანუ ჩვენი საექსპორტო არეალი 2 მილიარდს გადააჭარბებს მეგონი უკვე. კი, ან წელს გადააჭარბ. შარშანაც 2 მილიარდ 100 მილიონი იყო და წელს კიდევ მეტ ზრდასრულობით დებით პირველ კვარტალში დაახლოებით 30%-იანის დაგვაქვს ექსპორტში. ან თვითონ ხელშეკრულებას, ყველა ხელშეკრულებას აქვს ძალაში შესვლის პროცედურები, ხა თვითონ ქართულ ხელშეკრულებაში არ ჩამიხედია ტექსტში, მაგრამ ჩინურ წყაროებზე დაყრდნობით შემიძლია ვთქვა, რომ ეს ანუ მოსალოდნელია, რომ ეს ხელშეკრულება ძალაში შევა ამ წლის ბოლოს, ან 2018 წლის დასაწყისში. 2018 წლის დასაწყისში ალბათ კიდევ შემთხვევაში შეგვიძლია რომ ეს ყველაფერი მე მეინტერესებს აი ის პროდუქტები, რომელიც აქამდე გაქონდა ძირითადად ალკოჰოლურ სასმელებზე იყო საუბარი, მათთვის რა შეღავათი შეიძლება დადგეს და რამდენად შეცვლიდა ეს რიცხვები, მაგალითად ასეთ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების უკვე მოქმედების შემთხვევაში წინა ბოლო ანგარიშებს. ანუ მნიშვნელოვნად შემცირდა ეხა შეცვლიდა, ანუ ეს ჩამონათვალში არის ეს ალკოჰოლური სასმელები, რომელსაც საბაჟო ტარიფები ჩინეთში აღარ იმოქმედებს და შესაბამისად უფრო გაიაფდება ქართული პროდუქცია და ხელს შეუწყობს ექსპორტის და ეხა ბოლო პერიოდში ჩვენ რო შევხედოთ, ანუ ღვინის ექსპორტი მნიშვნელოვნად არის გაზრდილი ჩინეთის მიმართულებით, თუ არ ვცდები, აი ბოლო თვეს იყო, რომ რუსეთის მერე ჩინეთი იყო მეორე ადგილზე უკვე ღვინის ექსპორტით და ეს ხელშეკრულება დამატებით კიდე დაეხმარება და ანუ ვარაუდობ, რომ ჩინეთი შეიძლება ნომერ პირველი ბაზარიც გახდეს ღვინის ექსპორტის მიმართულებით. ევა, ყველა საუბრობს მათ შორის რისკებზეც და არავისთვის დასამალი არ არის, რომ ჩინეთი საკმაოდ აგრესიული თავად საექსპორტო პოლიტიკით გამოირჩევა, იქ ფასარმოქმედიდან დაწყებული ბევრი სხვა ასე ვთქვათ ფაქტორი მოქმედებს ამ ყველაფერზე. საქართველოში არის ну, ხშირ შემთხვევაში რაღაც მოსაზრება, მე ვერ ვიტყვი რომ ის სტერეოტიპულია, ხო, უფრო ფობიურია მათ არის. მე მგონი უფრო შიშნარევია მართლა რომ ეს ხელშეკრულება ორმხრივია, ეს არ არის მხოლოდ ის რომ არიქა შევიდა ქართული ღვინო ან რაღაც მანდარინი ან ლაპოს ბრინჯი როგორც ეგან თქვა იმაში ჩინეთში, იქიდან უამრავი რამ რაც რეალურად შეუქმნის იმ ძალიან მყიფე ადგილობრივ წარმოებას, რომელიც საქართველოშია. შენ რას ფიქრობ ამასთან დაკავშირებით? რამდენად რეალურია ეს ფიქრები? ზოგადად რო შევხედოთ ახლა ჩვენ საიმპორტო ტარიფებს, ხო ჩვენ აქამდე თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი გვაქვს, ანუ ჩვენი საბაჟო ტარიფები არის 0.5-ით 12%-ის ფარგლებში და თითქმის ანუ უმეტესი პროდუქცია რაც შემოდის 0%-ით იბეგრება, ანუ ისედაც, ხო? ამ მხრივ ანუ რა თქმა უნდა იქნება კონკურენცია და ანუ ჩინეთიდან
მოსავლობნელიც იქნება, რომ იმპორტი გაიზრდება, მაგრამ ანუ იმპორტის და როგორც ახსენეს ფობიური დამოკიდებულება, ანუ ჩვენ როდესაც ანუ შემოგვაქვს სხვადასხვა ქვეყნიდან იმპორტირებული პროდუქცია და ეს კიდევ უფრო ზრდის, მაგალითად იმპორტირებული პროდუქციის ხარისხს და თვითონ კონკურენციას იმპორტიერებს შორის. აი, მაგალითად ბოლო კვლევა იყო თუ არ ვწდები გლობალური კონკურენტუნარების ინდექსის, აი წინა წლებში ჩვენ შევინარჩუნეთ ან მიუხედავად ვარის გაუფასურებას დაბალი ინფლაციის მაჩვენებელი, ეს ამის ერთ-ერთი მიზეზი იყო, რომ ჩვენ გვაქვს ღია სავაჭრო პოლიტიკა და იმპორტიორები რომელი ჯიბრებიან ერთმანეთს, ანუ საფასო პოლიტიკას, ამას მნიშვნელოვანი გავლენა აქვს და ჩვენ მომხმარებლებისთვის არის მომგებიანი. როდესაც არჩევანი გაქვს და ფასები არის დაბალი. თუმცა რა თქმა უნდა, ხა ქართულ წარმოებლებზე იქნება გარკვეული კონკურენცია საიმპორტო საქონლებში. ალბათ გამოჩნდება რომელი მიმართულებები. და ამან კიდევ უფრო უნდა უბუძგოს ჩვენებს ხელი. ჯობოსების კარგი საშუალება. კი. უბრალოდ აქ მართლა კონკურენციის არ უნდა შეგვეშინდეს. ცხადია. და ამით დავასრულებ ჩინეთის თემასაც. ის რაც ძალიან აქტიურად გამოიყენა თურქეთმა. გულისხმობ made in Georgia, აწარმოე საქართველოში, რეალურად აწარმოებდნენ საქართველოში და ის სხვადასხვა ხელშეკრულებები იქნებოდა DCFTA, რომელიც ახლა ჩვენ გვაქვს, რომელიც აძლევდა მათ საშუალებას, რომ მათი პროდუქცია გაცილებით ნაკლები ბარიერებით და გადასახადებით შესულიყო ევროპულ ბაზარზე. ელი თუ არა, რომ აღნიშნული იყო ერთ-ერთი მთავარი მომოტივებელი ჩინელებისთვის, რომ გამოეყენებინათ საქართველოს ამ მიმართულებით. კი, რა თქმა უნდა, ამას არ გამოვრიცხავ და ანუ იგივე ჩვენი პოლიტიკაც რაც აქვს თავრობას, რომ საქართველოს გახდეს რეგიონალური ჰაბი და ეს იყოს რაღაც სავაჭრო პლატფორმა და ის დაგეგმილი ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელმაც უნდა განავითარონ და ხელი შეუწყონ ჩვენი ტრანზიტული, ტურისტული თუ რაღაც საწარმოო პოტენციალისტას, ამას ყველაფერს ესადაგება და შესაბამისად ამ ჩინეთის მხრიდანაც არის ბუნებრივია იქნება გარკვეული დაინტერესება, რომ საქართველოს გამოიყენოს როგორც პლატფორმა და სხვა ქვეყნებში გაასაღოს თავისი პროდუქცია. ჩვენერი კალტენ დაგარდი და ევო ბოჭორიშვილი გსტუმრობდა დილიდან, ვისაუბრეთ ჩინეთთან გაფორმებულ სულახახას თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებაზე. ჩვენ ვაზრდებთ გარკვეულ მონაცემებს, რომელიც ხშირად მოდის საქართველოს ეკონომიკის განვითარებასთან დაკავშირებით და შემდეგ კვირაში უკვე ევასთან ერთად ან მოვიფიქრებთ ფორმატს როგორ იქნება შემოგთავაზებთ განახლებულ ინფორმაციებს. ეხლა რეკლამა და ამინდის პროგნოზი, მე მგონი ამასობაში გავაცილებთ ევას, ჩემ საკუთარ თავსაც გავაცილებთ, ვიწყებთ ფინტეკების მოდერაციას მარიოტში, ახლობით 9 საათში, პრინციპატივიც მემერგო და დაგიბრუნდებით უკვე ხვალ დილით 8 საათზე, დანარჩენს გაუძღვებიან შოთა დიღმელაშვილი და ანა ოპიაშვილი. აბა
რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ტურიზმის რუბრიკას სანამ წარვადგენ იქამდე მარიამ ადამიანდა შემოგვერთა ძალიან საინტერესო თემით. რა ღირს საქართველოში ამა თუ იმ ქართველი და უცხოელი შემსრულებლებისა თუ ავტორის ნაწარმოებებით სარგებლობა და როგორ რეგულირდება ინტელექტუალური საკუთრების ფინანსური ასპექტები. ჩვენს ქვეყანაში ეს არის თემა, რომელზეც საკმაოდ აქტიურად გამოდობენ, რადგან არსებობს ეჭვი, რომ შემოსული თანხები არამიზნობრივად იხარჯება. მარიამ ადამია დაინტერესდა სწორედ ამ საკითხით, ისე საუბრა როგორც კერძო სექტორის და მუსიკალური ინდუსტრიის წარმომადგენლებს, ასევე საავტორო უფლებების დამცველებს. დეტალებს კი პირდაპირ ეთერში გაგვაცნობს მარიამ დილამშვიდობის. ანა, საავტორო უფლება ეს არის უფლება ინტელექტუალურ საკუთრებაზე, რომელიც ვრცელდება მეცნიერების, ლიტერატურისა და ხელოვნების ნაწარმოებებზე. ის წარმოიშობა ნაწარმოების შექმნისთანავე და მოქმედებს ავტორის გარდაცვალებიდან 70 წლის განმავლობაში. ავტორის ამ საერთაშორისო დაღიარებულ უფლებას ქვეყანაში ქართული კანონმდებლობა არეგულირებს, ხოლო ავტორების ინტერესებზე საავტორო უფლებების დაცვის ასოციაცია ზრუნავს, რომელიც საავტორო და მომიჯნავე უფლებების შესახებ საქართველოს კანონის საფუძველზეა შექმნილი. ასოციაციას საქართველოს იუსტიციის სამინისტროს მიერ მინიჭებული აქვს ქონებრივი უფლებების კოლექტურ საფუძველზე მმართველი ორგანიზაციის სპეციალური სტატუსი და ის ამ სტატუსის მქონე ერთადერთი ორგანიზაციაა ქვეყანაში. თუმცა თავარი საკითხი, რაც საზოგადოებისა და კერძო სექტორის გაუგებრობას იწვევს, არის ის, თუ როგორ არეგულირებს ორგანიზაცია ინტელექტუალური საკუთრების ფინანსურ ასპექტებთანაც იმ დროს, როდესაც ტარიფის გამოთვლის წესსაც და ოდენობასაც თავად განსაზღვრავს. კერძო სექტორიდან შემოსული თანხა კი თვეში საშუალოდ 3000-დან 6000-მდე მერყევს და აღემატება კიდეც. თითქმის ყველა რესტორანი, თითქმის ყველა სასტუმრო, დიდი სასტუმროები განსაკუთრებით საკმაოდ თანხას იხდიან ამ გადასახადის სახით, მაგრამ ფული თვითონ ეს ფული სად მიდის, ამის ის მაინტერესებს, რას ხმარდება ეს თანხა. პირველ რიგში, იმიტომ რომ თემა არის ის, რომ ჩვენი კომპოზიტორები რამდენსაც ველაპარაკე, დიჯეებს რამდენსაც ველაპარაკე, ყველა იძახის, რომ ეგეთი რაღაც არც გაგვიგია და არც გსმენია და თუ გსმენიათ, ფული ყოველ შემთხვევაში ამ ხალხთან არ მიდის. როგორ ნაწილდება საავტორო უფლებათა ასოციაციაში შემოსული თანხები, რომლებიც მაგალითად ბოლო 2016 წლის ანგარიშის თანახმად 2 მილიონს აღემატება. თავად ორგანიზაციაში განმარტავენ, რომ კერძო სექტორის მიერ გადახდილი თანხა ექცევა განაწილების პროგრამაში და კალათის პრინციპით ნაწილდება, ანუ იგულისხმება, რომ ტელეკომპანიები და რადიოსადგურები, რომლებიც ლიცენზირებულნი არიან ასოციაციაში, აწვდიან გამოყენებული ნაწარმოებების ჩამონათვალს, კერძო სექტორის წარმომადგენლები კი იბეგრებიან კვადრატული მეტრების მიხედვით, ზოგ შემთხვევაში კი ეს არის ადგილებზე ან შემოსავლის პროცენტზე მიბმული, ამ შემთხვევაში უკვე გააჩნია თავად დაწესებულებასა და ფორმატს. შემდეგ უკვე ხდება მოწოდებული ინფორმაციის საფუძველზე თანხების გადანაწილება, თუმცა ფაქტია, რომ 100%-იანი სიზუსტით თანხის გადანაწილება არ ხდება. თავად ასოციაციაში კი აცხადებენ, რომ ნებისმიერ მოსარგებლეს დაინტერესების შემთხვევაში შეუძლია გამოითხოვოს ინფორმაცია, თუ რაში დაიხარჯა მის მიერ გადახდილი თანხა. უნებრივია, რომ მოსარგებლები, რომლებიც იყენებენ საავტორო უფლებით დაცულ პროდუქტს, ისინი კანონით ვალდებულნი არიან გამოყენებისთვის გადაიხადონ ჰონორარი. ეს გახლავთ ჩვეულებრივი კერძო საკუთრება, სხვა ადამიანის საკუთრება და ისევე როგორც არ შეიძლება სხვისი ბინაში შევიდეთ, ისე რომ არ გადავიხადოთ განკარგვეული ქირა, ან სხვისი მობილური თვისარგებლოთ, ისე რომ არ აუნაზღაუროთ ამ სარგებლობის ღირებულება, ზუსტად ასეთივე კერძო საკუთრების გამოყენება ხდება. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ბიზნეს სექტორმა კარგად გაათვითცნობიეროს, რომ მათი ბიზნესის განვითარებისთვის საავტორო უფლებით დაცული ნაწარმოების, კონკრეტულად მუსიკა იქნება, ეს ლიტერატურა, მხატვრობა თუ ასე შემდეგ, გამოყენებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. მაგალითად რომ ავიღოთ კვების დაწესებულება. კვების დაწესებულება, რომელიც ეწევა მომსახურების ბიზნესს, მომსახურების ბიზნესში მხოლოდ ის, რომ კონდეს კარგი ინტერიერი, კონდეს კარგი საჭმელი, ან კონდეს კარგი მომსახურება არ ნიშნავს არაფერს, თუ არ შეუქმნა სტუმარს გარემო. გარემო სწორედ მუსიკით იქმნება და ეს მუსიკა არის სწორედ საავტორო უფლებით დაცული. ისევე როგორც ისინი იხდიან პროდუქტში ფულს, რომელსაც ყიდულობენ, ან რემონტში, რომელსაც აკეთებენ ინტერიერს, ასევე მათ კანონით ევალებათ, რომ სხვისი კერძო საკუთრების გამოყენებისთვის გადაიხადონ ჰონორარი. თუ კი ქართულ რეალობას გადავხედავთ, ჩანს, რომ დღეს მუსიკალური ინდუსტრია არ არის მომგებიანი ბიზნესი და არც ის თანხები აისახება მასზე, რასაც კერძო სექტორი იხდის მასში. უამრავი ადამიანი, რომელიც ამ სფეროშია დაკავებული, იქნება ის კომპოზიტორი, შემსრულებელი თუ ავტორი, მოკლებულია გაწეული შრომის შედეგად შემოსავლების გენერირების უფლებას. საავტორო უფლებებისა და ინტელექტუალური საკუთრების დაცვას კი საქართველოს მთავრობას ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულება ავალდებულებს. მარიამ, ჩაგეჭრა მცირედ საინტერესო რა ხდება თავად უცხოელი ავტორების შემთხვევაში, ანუ საქართველოს
საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაცია რამდენად უხდის მათ კუთვნილ ჰონორარს? ეს კიდევ ცალკე მხარეა ალბათ. რა თქმა უნდა, ანა, საერთაშორისო საზოგადოების წევრი ავტორებისა და შემსრულებლების შემთხვევაში საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაცია კუთვნილ ჰონორარს იმ ორგანიზაციაში აგზავნის, რომლებიცშიც ისინი არიან გაწევრიანებულნი, ანუ თუ კი პლეილისტში მოხდება ამერიკელი ან ბრიტანელი ავტორების სიმღერები, თანხა იგზავნება ამავე ქვეყნის ასოციაციებში, რომლებიც უკვე მიღებულ თანხას ავტორებზე გადაანაწილებენ. ანუ მარტივად რომ ახსნა, თუ კი ერთ-ერთ რესტორანში გაჟღერდება მაიკლ ჯექსონის სიმღერა, მის კუთვნილ ანაზღაურებას საქართველოს არაუშუალოდ ჯექსონის მემკვიდრეებს, არამედ ამერიკაში არსებულ საავტორო უფლებების ასოციაციაში აგზავნის, რომელიც თავად გადაურიცხავს უკვე მომღერალს. რა თქმა უნდა 100%-იანი სიმართლე არ არის, მაგრამ ავტორები თვითონ შეთანხმდნენ, რომ ამ ფორმით განაწილება ჩვენთვის არის სამართლიანი. იმიტომ რომ 100% სიზუსტით მაგას ვერასდროს ვერავინ ვერ გაანაწილებს, მაგრამ ამ ფორმის გარეშე საერთოდ ვერ მიიღებდნენ ვერაფერს, ისტორიულად რო გავყვეთ რატო შეიქმნა ეს და თვითონ ავტორები ანუ მესაკუთრეები შეთანხმდნენ, რომ მოდი ჩვენ ავაგროვოთ ჰონორარი და ჩვენში გავიყოთ ამ ფორმით. მთელი ეს ავტორები არიან შეთანხმებული. რატო შეთანხმდნენ ამაზე? მოდი ჩავეძიებით, იმიტომ რომ თავიანთი საკუთრებაა და როგორც უნდა ისე გაიყოფენ ამ თავის საკუთრებას. რაც შეეხება მონიტორინგს ამაზე, ანუ ეს ორგანიზაცია ვალდებულია, პროდუქტის ორგანიზაცია, რომ ყოველწლიურად გამოაქვეყნა სრიული ანგარიში, რამდენი აგროვა ჰონორარი და სად გაანაწილა. ანუ რამდენი გაანაწილა საქართველოში ქართველ ავტორებზე, რამდენი გადაარიცხა უცხოეთში თავისნაირ ორგანიზაციებთან, იმიტომ რომ უცხოელი ავტორების ნაწარმოებები საქართველოში იკვება. რაც შეეხება უკვე საქართველოს ბაზარზე არიან ავტორები, რომლებიც იღებენ საკუთარ ჰონორარს კუთვნილს, თუმცა ამბობენ, რომ მექანიზმი საკმაოდ დასახვეწია და უფრო მეტ მონიტორინგს საჭიროებს. ობიექტებში უამრავი კაფე, რესტორანი, უამრავი ადგილია, სადაც ასრულებენ მუსიკას, ხო, ამა თუ იმ ავტორის და ეს ყველაფერი, ანუ, როდესაც ხდება ფულის მოკრება, რა თქმა უნდა, ავტორები უნდა იღებდნენ ამ ყველაფრიდან სარგებლოს, ეს მთელ მსოფლიოში ესეა და ირაკლი ჩარკვიანის შემოქმედება ყოველთვის იყო და არის ძალიან პოპულარული, ამიტომ რა თქმა უნდა გითხრათ, რაღაც გარკვეული შემოსავალი აქედან არის. მაგრამ ამას გარდა კიდევ უფრო კარგად 1000 მექანიზმი არსებობს იმისთვის, რომ მეტად ეფექტურად იყოს გაკონტროლებული, თქვათ ის რეპერტუარი, რაც იკვრება. ძალიან ხშირად და რუსულ სიტყვას ვიხმარ, უპრაგონოდ ხმარობენ, იყენებენ ირაკლის რეპერტუარს სხვადასხვა პოლიტიკური რაღაც იმების დროს, აქტიურობების დროს, რაც ჩემთვის კატეგორიულად მიუღებელია, პირდაპირ ვამბობ. ინფორმაციისთვის საავტორო სამართალი განიხილება როგორც კერძო სამართლის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინსტიტუტი, ამიტომ ყოველი სახელმწიფო სამოცანა ხელი შეუწყოს ინტელექტუალურ საკუთრებას, კერძოდ ინტელექტუალურ შემოქმედებით შრომაც მათ შორის საავტორო უფლებების სამართლებრივი მოწესრიგების გზით. აღსანიშნავია, რომ ამ სფეროსთან დაკავშირებულია მრავალი სასამართლო პროცესი და ითვლება ერთ-ერთ ურთულეს განსახილველ საქმეებად. მადლობა მარიამ. მარიამ ადამიანს საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მადლობა მას პრინციპში თითქმის ყველა სფეროდან მოგროვებული ინფორმაციისათვის და კომენტარების გაზიარებისათვის, სწორედ ამ თემაზე გაგრძელდება საუბარი მაიასი და მოინძის რუბრიკაში. პროთროლ ჯორჯიას მმართველი პარტნიორი დღეს მეირაბ სანოძეს სანასტუდიას დამფუძნებელს მასპინძლობს. დილა მშვიდობის მაია, მივესალმები შენს სტუმარს. დილა მშვიდობის ანა, დიდი მადლობა. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ დღევანდელი თემა შევარჩიეს სწორედ იმიტომ, რომ არსებობს ძალიან ბევრი კითხვა ამ თემის გარშემო. რა თქმა უნდა, კითხვა არ არის დავიცვათ თუ არა, ასე ვთქვათ, უფლებები საავტორო, არამედ კითხვა არის ის თუ რეალურად რატომ არის ასეთი მაღალი ტარიფები კერძო სექტორისთვის საქართველოში, როცა გარკვეული გარემოებები კვლავ არ არის გამჭირვალე, არ ვიცით სად იხარჯება ეს ფული, რატომ იღებს გარკვეული კომპოზიტორები ამ ფულს და გარკვეული ასე ვთქვათ რაოდენობა მათი არ იღებს, ან უცხოური ასე ვთქვათ შემსრულებლებს შორის, ანუ როგორ ირჩევა ვის უნდა გადაუხადონ და ვის არ უნდა გადაუხადონ, თუნდაც საიდანიციანსად მაიკლ ჯექსონი ასრულებს ასე ვთქვათ ხმოვანდება და სად სხვა მომღერლები. რეალურად კერძო სექტორს ძალიან გვაწუხებს იქიდან გამომდინარე, რომ ტარიფები ძალიან მაღალი არის და დღესდღეობით ისედაც საქართველოში ვფიქრობ, რომ ეს დამატებითი გადასახადები და დამატებითი ასე ვთქვათ ის კითხვის ნიშნის ქვეშ დგას იქიდან გამომდინარე, რომ რეალურად ძალიან ძვირიჭდება და რა თქმა უნდა გვაინტერესებს დეტალურად თუ სად მიდის ეს ფული და მეორეს მხრივ ბატონ მერებზე გადავალ უკვე კითხვით, მაინტერესებს იმ პირობებში, რომ კერძო სექტორი ამხელა ფულს ვიხდით. რამდენად მართლაც ავტორ უფლებები არის დაცული და ეს ასოციაცია თავის ფუნქციებს ასრულებს ეფექტურად? გეტყვით მე რაც ვიცი და რაც გამომისწია და ჩვენც ესე ვთქვათ ჩემი კომპანია სანოსტუდია ერთ-ერთი ხელმომწერია ესე ვთქვათ საავტორო უფლებების ასოციაციაში.
ამიტომ გეტყვით, ჩვენ ყოველ ესე ვთქვათ, ახალ პროდუქტზე ვიხდით ხოლმე თანხას. ესე ვთქვათ, გამოვუშვებთ დისკს, ან ჩავწერთ ახალ სიმღერას და ესე შემდეგ, ხო? ნახე, სად მიდის თანხა, იქ ცოტა რთული სათქმელია ჩემი მხრიდან, იმიტომ რომ მე არა ვარ ავტორი, მე ვარ მომიჯნავე უფლების მქონე, იმიტომ მე ვასრულებ, ან მღერი, ან უკრავ და ესე შემდეგ. მე როგორც ვიცი, ეგეც ესე ვთქვათ, საავტორო უფლებებში არის შესული, მაგრამ ამის თანხა მე არ მიმიღია. მაგრამ არის დაცული საავტორო უფლებები? იცით რა არის, შედარებით დაცულია, რაც ესე ვთქვათ, ეს ახალი ისინი მოვიდნენ დირექტორატი და შემადგენლობა, იმიტომ რომ მე წევრი ვარ, გეტყვით 98 წლიდან, სულ პირველიდან. საერთოდ მე არ მახსოვს რომ მე ვინმე გადაიხადოს რომელიმე კომპოზიტორის, იმიტომ პირიქით რაღაცა იქით მიდიოდა კიდე ფულების ხდა, რომ ესე ვთქვათ, რაღაცა პროექტები გამოგვეშვა. ხო, ნუ ეხლა ვიცით რა იყო და როგორ იყო, ხო? მაგრამ ეხლა შედარებით კარგად არის, იმიტომ რომ ეხლა მე რამდენ კომპოზიტორს ვესაუბრე, თითქმის სულ ყველა ჩვენ სტუდიაშია, სამო სტუდიაშია გასული, უამრავი პროექტებია მათი ჩვენთან. და ყველა იძახის, ნუ შედარებით. ეხლა რა თქმა უნდა, კარგია, როცა ბევრი გაგდა, ბევრი შემოდის, მაგრამ ეგრეც არ არის. როგორ ხდება ამ კომპოზიტორების იდენტიფიცირება, მაგალითად უნდა გადაუხადონ ნატო გელაშვილს, უნდა გადაუხადონ გიო ხუციშვილს. გეტყვით, ეხლა მე მოგახსენებთ, იცით როგორ არის, ეხლა მე თვითონ ვარ გერმანიის საავტორო უფლებების ასოციაციის წევრი, გემა არის ეგეთი ორგანიზაცია, რომლის ესე ვთქვათ, წევრის და ესე ვთქვათ, პარტნიორი არის ჩვენი საავტორო უფლებების დაცვის ეს ასოციაცია, თუ როგორ უნდა თქვა, ზუსტად არ ვიცი უკაცრავად რა. მე რაღაც გარკვეულ მომენტებში და გარკვეულ დროში მომდის ხოლმე თანხა, რომელიც ესე ვთქვათ, ჩემი რაღაც კომპოზიცია გაჟღერდა, ან თეატრმა გამოიყენა, ან რაღაცა და ესე შემდეგ. რა ყოველთვის ამისი გაკონტროლება ხდება, სად როდის გამოიყენა. გეტყვით რა შეასაქმე, ჯგუფი ადიო იყო ერთი ესეთი ჯგუფი, რომელიც წავიდა პირველად გერმანიაში და ჩვენ პირველები ვიყავით ალბათ საქართველოსდან, მიც ესე ვთქვათ, ესეთ საავტორო უფლებებს ხელი მოვაწერეთ, იმიტომ ჩვენ ვასრულებდით ჩვენ კომპოზიციებს, დათო მალაზონიას, აზამი მინოშვილის კომპოზიციებს და ამავე დროს ვასრულებდით ცოცხალი სხვა ესე ვთქვათ კომპოზიტორების მაკლაფლინი და ესე შემდეგ, ხო? ყოველი კონცერტზე მოდიოდა ბლანკი, სადაც ვწერდით, ჩვენ ვასრულებთ ამას. ჩვენ არ ვიყავით ვალდებული, გადაგვეხადა დავუშვათ ამ ანუ რეალურად საერთაშორისო გამოცდილების გათვალისწინებით არის შესაძლებელი იდენტიფიცირება, თუნდაც ობიექტი უცხოურ, ასე ვთქვათ, შემსრულებლების ნაწარმოებს უკრავს თუ რეალურად ქართველების და რომელი? ცხადია, იცით როგორ არის საქმე, აუცილებლად არის საჭირო ცნობილი უნდა იყოს თუ რა კომპოზიციას ასრულებს, დავუშვათ, ეხლა ძალიან გაართულებს, იმიტომ ეხლა რესტორანში რო დაიწყება საღამოს 8 საათზე, ღამის 3 საათამდე მიდის ხოლმე და ეხლა იქ ვერ ჩამოწერ შენ ნატო გელაშვილის ღერი თუ მაცაცუსების კვერაზეც ღერი ვერ გაიგებ, ხსები რა შეა საქმე. ამიტომ როცა ცოტა სერიოზულ კლუბებთან არის საქმე, აქ შეიძლება რაღაც შედგეს ესე ვთქვათ, თუ რა კომპოზიციას ასრულებს და იმის მიხედვით გააკონტროლებს რამდენი რაღაც გარკვეული გრადაცია უნდა იყოს, ეხლა კლუბები და ასე ვთქვათ, ობიექტები, სადაც არის მუსიკის გარშემო რაღაცა გასართობის აქტივობები დასაქმებული, ალბათ იქ მიდგომა სხვანაირი უნდა იყოს და სასტუმროები და რესტორნები, სადაც ფონურად ზუსტად რომ გარემოს შესაქმნელად შეიძლება თუნდაც რაღაც მელოდია იყოს გაჟღერებული, ალბათ მიდგომები და ტარიფებიც როგორ ფიქრობთ, არ უნდა იყოს განსხვავებული? ალბათ გეთანხმები, მაია, იმიტომ რომ იცით რა არის, ეხლა სადაც შედიხარ, ყველგან მუსიკა ისმის, ეხლა გამორიცხული ამის გარეშეც არ შეიძლება, ხო? ამიტომ გინდა არ გინდა კანონი გავალდებულებს, რომ ესე თქვა შენ გადაიხადო საავტორო უფლება, მაგრამ ეს საავტორო უფლება გადახდილი სად მიდის, აქ არის კითხვა, ხო? პრინციპში მე ვერ გეტყვით, იმიტომ მე არა ვარ საავტორო უფლების ესე თქვა თანამშრომელი და ამიტომ ალბათ რაღაც დიფერენციაცია უნდა იყოს ამაში, რომ აი კლუბი კონკრეტულად ამ კომპოზიციას ასრულებს. ეს კითხვა როცა მიდის არის, რომ აი გამოითხოვეთ ინფორმაცია, ფიქრობთ თუ არა, რომ აქვს გარკვეული ვალდებულება, რომ ეფექტური კომუნიკაცია იმოქმედა და თუნდაც როცა ამდენი კითხვა ჩნდება, გააკეთონ შეხვედრა, შეხვდნენ კერძო სექტორის წარმომადგენლებს და რეალურად კონკრეტული ფაქტებით ისაუბრონ რა როგორ ხდება, იქნება უბრალოდ ჩვენ არ ვიცით და ინფორმაციას გამოთხოვნით დოკუმენტებით შეუძლებელია. იცით რა არის, მე ხა გიგას პირადად ვისნობ, მეგობრობ კიდევაც და თანამშრომლობ და ხელის მოწერილი გვაქვს ერთმანეთთან ესე თქვა თანამშრომლობის. ამიტომ მე ვისნობ ამ ადამიანს, ეს ადამიანი პირდაპირ მოგცემთ ყველაფერს რა და როგორ არის რა, იმიტომ მე ცოტა ხა მიჭირს ამაზე საუბარი, თუ სად მიდის ეს ფული და გააკონტროლო. მე ერთი რაღაც თქვა შემიძლია და გიგასაც მინდა ურჩიო, რომ იქნებ რაღაც დიფერენციაცია გააკეთოს.
მე ვიცი რომ აი დაუშვათ ტელევიზიები იხდიან შემოსავლის 1%-ს. ან ვიღაცა იხდის 1.2%-ს, ან რაღაც 0.3%. იქნება ამის დიფერენციაცია იყოს, იმიტომ რომ ეხლა კლუბი და ესე ვთქვათ, მთელი დღე რომ რადიო არის ჩართული დაუშვათ, ხო, რომელიც რადიო ვერ გააკონტროლებ იქ რამდენი რამეა. ამის მონიტორინგი უბრალოდ შეუძლებელია მეწმუნეთ რა. შეუძლებელია, იმიტომ რომ ხან გელაშვილი მღერის, ხან ჯექსონი მღერის, ხან Maroon 5 მღერის და ხან მე მღერი, ხო? ბოლო-ბოლო. თუმცა გარკვეულ საერთაშორისო გამოსვლებას თქვენ კარგი რამ ახსენეთ, რომ ხართ წევრი რეალურად გერმანიაში ასეთივე ორგანიზაციის და ალბათ გარკვეული რაღაცა გამოცდილების აღება მანდამაინც საფასო პოლიტიკით არა რეალურად როგორ ხდება მუშაობა, რა მიდგომები აქვს, იდენტიფიცირება როგორ ხდება, ალბათ რაღაცა იქნება სასარგებლო, რომ ცხადია იქნება ძალიან კარგი ესე ვთქვათ, ფაქტიურად საავტორო უფლებები დაიწყო საფრანგეთიდან, იქ შეიქმნა ესე ვთქვათ, იმის მერე უკვე ევროპაში უფრო ფეხმოკიდებულია და კარგად არის, იმიტომ რომ მე ვიცი ჩემი ესე ვთქვათ გადმორიცხვები რა არის, მის შეასრულა, რომელ საათზე შეასრულეს და ესე შემდეგ რა. მე როგორც ვიცი გიგას და მის ესე ვთქვათ გუნდს ესე აქვს დაყენებული საქმე, შეგიძლიათ მოითხოვოთ. რა მოითხოვოთ, იმიტომ რომ არ ამგონია ახლა აქ რაღაცა ესეთი იყოს, მაგრამ გამოცდილებას თუ მიიღებენ გიგა, რავი, ყოველ რაღაც თვეში ერთხელ რაღაც დადიან კონფერენციებს და ესე შემდეგ რა. მე ვურჩევ გიგას რომ უფრო მეტად ყურადღება მიაქციოს მომეჯდამე უფლებების დაცვას რა, იმიტომ რომ უფრო მეტი არის მომეჯდამე უფლებების დამცველი ვიდრე თვითონ ესე ვთქვათ ავტორი, იმიტომ რომ მე შეიძლება თქვენი დაწერილი სიმღერა მეც ვიმღერო, პეტრემაც სიმღეროს და პავლემაც სიმღეროს, ამიტომ ესენი არიან მომეჯდამე უფლებების მქონეები, ხვდებით რა შეიძლება. ანუ არის კიდევ რაღაცა სხვა დეტალები, რაც ცხადია არის, იმიტომ რომ მე როგორც ვიცი ეს ორგანიზაციები, სხვადასხვა ქვეყნების ცალ-ცალკე ორგანიზაციები არ არის ერთად, მაგრამ გიგამ ისე გააკეთა, რომ ერთად ყოფილიყო ესა და ამიტომ მე მეგობრულად გირჩევ გიგა, რომ იქნება რამენერად ეს უფრო კარგად გააკეთო და შემოწმებას თუ გვინდა მე ხა თუ მინდა ჩემი შემოწმება, ხო? მივალ და შევამოწებ, არ არის ეგ პრობლემა რა, მაგრამ ის რომ საავტორო უფლება დაცული უნდა იყოს, მეწმუნეთ, ხო, ამაზე ორი აზრი არ არსებობს რა. დღევანდელი რუბრიკის მიზანი სწორედ არის ის, რომ არაკითხვის ნიშნები გაჩნდა იმაზე, უნდა იყოს თუ არა დაცული საავტორო უფლებები, ამეთ რამდენად ეფექტურად არის დაცული, რამდენად სამართლებრივი, ასე ვთქვათ, კანონმდებლობა არსებობს და არის ეფექტური დღევანდელ დღეს, რომ სასამართლო პროცესები თუნდაც 2 წელი არ ვრცელდებოდეს და რამდენად საფასო პოლიტიკა და ტარიფებიც, რაც დადგენილია კერძო სექტორისთვის, არის სამართლიანი რეალური ქართულ რეალობაში და მიდგომები არის თუ არა დასახვეწი უფრო რეალურად კითხვები არის ამის გარშემო და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ თუნდაც ტურიზმის ინდუსტრიაში საავტორო უფლების ასოციაცია უფრო ასე ვთქვათ დახვეწ თავის კომუნიკაციას და რეალურად რაღაცა ერთობლივ მიზანს მივაღწევთ. საწყლავი ორი მხარე ვიქნებით. დიდი მადლობა რუბრიკისთვის. მადლობა მაიას და მოინძეს. ეს არის თემა, რომელთან დაკავშირებით საქმიანი დილაში არაერთხელ გვისაუბრეთ და დარწმუნებული ვარ, მომავალში კიდევ ვისაუბრეთ. ბოლოს ზაფხულის სეზონი კიდევ უფრო აქტიურად ეხა ფაზაში და დარწმუნებული ვარ, რომ ეს თემა კიდევ უფრო გააქტიურდება, მით უმეტეს რომ არასდროს დაუკარგავს აქტუალობა. რაც შეეხება ზაფხულს, ტურიზმს და დასვენებას, ამაზე ახლა კიდევ ერთი საინტერესო რეპორტაჟი გოლდება. მოიმატა თუ არა ევროპაში მოგზაურობის მსურველთა რაოდენობა ვიზა ლიბერალიზაციის ამოქმედების შემდეგ ამ კითხვით ავიაკომპანიების და ტურისტული კომპანიების წარმომადგენლებს თათია ჩაფიჩაძე მიმართა, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. თათია, დილა მშვიდობის და როგორი არის შედეგები, გაზრდილია თუ არა მოთხოვნა და რომელი ქვეყნების მიმართ იკვეთება განსაკუთრებული ინტერესი, როგორია დღევანდელი სტატისტიკა? დილა მშვიდობისა, დიახ, ავიაკომპანიებსა და ტურისტულ სააგენტოებში აცხადებენ, რომ ვიზო რეჟიმის ამოქმედების შემდეგ ევროპაში გამგზავრების მსურველთა რაოდენობა იზრდება. სამომავლოდ კი კომპანიები ტურისტების კიდევ უფრო მეტ-მატებას პროგნოზირებენ. კაპიტან პლიუში აცხადებენ, რომ ევროპის მიმართულებით მოთხოვნა საშუალოდ 30-40%-ით არის მომატებული, მათგან კი ყველაზე დიდი ზრდა კვიპროსის მიმართულებით ფიქსირდება, სადაც ფრენები ქუთაისის აეროპორტიდან ხორციელდება, პაკეტის საშუალო ტარიფი კი 300 ევროს ფარგლებში მერყეობს. საკმაოდ მომატებულია მოთხოვნა ევროპაზე. პრაქტიკულად გაახუთასმაგებული ალბათ მოთხოვნა კვიპროსის მიმართულებით, იმიტომ რომ ფრენები არის ქუთაისის აეროპორტიდან, ღირს საკმაოდ დაბალი ფასი, თვითონ კურორტებიც საკმაოდ იაფია. მეორე ადგილზე მე ვიტყოდი, რომ არის კოსტა-ბრავა, ბარსელონას მიმართულება, იმიტომ რომ ბარსელონა-კოსტა-ბრავას კომბინაციას აკეთებენ და თან ქალაქსაც ნახულობენ და თან ისვენებენ და ეს ყველაფერი ძალიან მოწონთ. და დავით, დანარჩენი მიმართულებებიც მეტნაკლებად გაზრდილია.
ევროპაში სტამბოლის გავლით ყოველდღიურ ფრენებს ახორციელებს კომპანია Atlas Global-ი. კომპანიის კომერციული დირექტორი თამუნა თანდაშვილი ჩვენთან საუბრისას ამბობს, რომ ზრდის ტენდენცია გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით დადებითია, მოთხოვნადი მიმართულებები კი კვლავ უცვლელია და ეს არის საფრანგეთი, იტალია და ჰოლანდია. თანდაშვილი აცხადებს, რომ საფასო პოლიტიკა სეზონების მიხედვით მოთხოვნიდან გამომდინარე იცვლება, ამიტომაც მათთვისაც მოსახერხებელი ტარიფით სურთ ევროპაში მოგზაურობა, თადარიგი რამდენიმე თვით ადრე უნდა დაიჭირონ. 2017 წელს ბაზარი არის გაზრდილი. დამოკიდებული იყო ეს იმ ავიაკომპანიებზე, ახალ ავიაკომპანიებზე, რომლებიც შემოვიდნენ ტუროპერატორების გააქტიურებაზე. თუმცა ის ტენდენცია, რომ ერთ ბაშად ვიზა ლიბერალიზაციის ამოქმედებიდან 3 მილიონი ახალი ამ ქვეყანაში თქვა 10% უმალ წავიდა სამოგზაუროდ, ასე არ არის. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ სექტემბრიდან უფრო მეტად გააქტიურდება. მაღალ სეზონზე ავიაბილეთების შეძენა მოსახერხებელ ფასად არ არის შესაძლებელი არც ერთ ავიაკომპანიაში. თუ გვინდა რომ საშობაოდ წავიდეთ ევროპაში, ბილეთები უნდა შევიძინოთ აგვისტოში. გაზრდილ მოთხოვნაზე საუბრობენ ჯორჯია ნიარვეიშიც კომპანიაში აცხადებენ, რომ ზრდა წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით დაახლოებით 8%-ია. სწორედ გაზრდილი მოთხოვნის გამო კომპანია ლონდონის მიმართულებით ფრენებს 20 მაისიდან, ხოლო პრაღის მიმართულებით 12 ივნისიდან დაიწყებს, რაც შეეხება ტარიფს. კომპანიის ხელმძღვანელის გივი დავითაშვილის ინფორმაციით, ლონდონის მიმართულებით ფრენის საშუალო ღირებულება 200 евро, ხოლო პრაღის მიმართულებით 150 евро იქნება. ჩვენი რეისების მაგალითზე შემიძლია ვთქვა, რომ დაახლოებით 8%-ით არის გაზრდილი მგზავრთა ნაკადი. რაც შეეხება ქალაქებს, მეტნაკლებად უფრო მოთხოვნადი ქალაქებია, ამსტერდამი არის მოთხოვნადი, კიევი არის ძალიან მოთხოვნადი მიმართულება, ლონდონის და პრაღის რეისი ჯერ არ დაწყებულა შესრულება, თუმცა ჯავშნები არის, საკმაოდ რაოდენობით ჯავშნებია მიმართულებებზეც. მოლოდინი გვაქვს საკმაოდ პოზიტიური, ვფიქრობთ, რომ მკვეთრად უნდა გაიზარდოს მგზავრთა ნაკადი, განსაკუთრებით ზაფხულის სეზონისთვის. უვიზო რეჟიმის ამოქმედებიდან პირველი ერთი თვის განმავლობაში შენგენის ზონაში უვიზო მიმოსვლით საქართველოს 11700-მდე მოქალაქე მისარგებლა, უკან კი მხოლოდ 26 მოქალაქის გამობრუნების შემთხვევა დაფიქსირდა. მადლობა თათია ჩაფიჩაძე საინტერესო სტატისტიკისთვის. პრინციპში ამას ეტაპობრივად გადავამოწმებთ ხოლმე. საინტერესო პირობები გვაქვს საქმიანი დილაში, ყოველთვის ვაახლებს იმ თემებს, რომელიც დარწმუნებულად ჩვენი მაყურებლებისთვის საინტერესოა. კიდევ ერთი საინტერესო სტუმარი და რუბრიკა გველოდება წინ, თუმცა ეს მხოლოდ რეკლამის შემდეგ და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. საქმიანი დილით დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ტელეპირველზე გიყურებთ და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით და გადაცემის ამ ნაწილში კიდევ ერთი კომპანია უნდა გაგაცნოთ დეკოლაინის სამშენებლო-სარემონტო კომპანია, რომელმაც მაისის დასაწყისში 0%-იანი შიდაგანოდების აქცია დაიწყო და დარწმუნებულია, რომ ამან უკვე მიიქცია თქვენი ყურადღება და განსაკუთრებით დაინტერესებს მათ, ვინც მაგათად აგარაკის აშენებას გეგმავს და უახლოეს მომავალში ამ აგარაკის გამოყენებას. მომსახურება ყველა მიმართულებით მოიცავს საცხოვრებელი და საოფისე ფართების მშენებლობა გაყიდვას და ასევე სახლების, ოფისების და აგარაკების რემონტსაც. თბილისსა და მის შემოგარენში ოპერირებადი კომპანიის შესახებ სამომავლო გეგმებზე და ძალიან საინტერესო სიახლეებზე უკვე სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. დეკოლაინის გენერალური დირექტორი კობა ჩიხლაძე არის ჩვენთან სტუმრად. მოგესალმებით, მადლობა ვისაც რომ ხართ საქმიანი დილის სტუმარი. ჩვენ რეკლამის დროს გქონდა პრინციპში ინფორმაციის გაცვლის საშუალება 10 წლიანი გამოცდილებით კომპანიის დაფუძნებლები და 1 წელი ბაზარზე. როგორი არის 1 წლის შედეგები და შეჯამება? სად და რამდენი დაახლოებით მშენებლობა გაქვთ დასრულებული? მოგესალმებით, მადლობას გიხდით მოწვევისათვის. მოგესალმებით თქვენს მაყურებლებს. უპირველეს ყოვლისა, ვიდრე უშუალოდ კომპანიის შესახებ ვისაუბრებდეთ, აუცილებელია უნდა შევეხოთ დღევანდელ რეალობას, ხო? ყველას მოგეხსენებათ და თანხმდებით, რომ რეალურად 21 საუკუნე მშენებლობების გამოწვევა, აბშენებლობითი საქმე მომდინარეობს როგორც თბილისში, ასევე მის შემოგარენში, მთლიანად საქართველოში და აქტუალური თემაა მშენებლობა. ეს ერთი მხრივ კარგია, რადგან ძალიან ბევრი ადამიანი ბედნიერდება იმ კუთხით, რომ ისინი იღებენ ბინებს, მაგრამ მეორე მხრივ ძალიან ცუდია და ცუდად ხვდება ყველა მოქალაქეს, რომ ხედავთ ამდენ პროექტს, ამდენ სამშენებლო პროექტს შეჩერებულს. ეს პირდაპირ მიზეზობრივ კავშირშია იმ საკითხთან მიმართებაში, რომ ძალიან ბევრი სამშენებლო კომპანია დარეგისტრირდა და მათ შორის ძალიან ბევრი არაკვალიფიციური კომპანია სამწუხაროდ. ძალიან მარტივია კომპანიის რეგისტრაცია მოგეხსენებათ საქართველოში და შემდგომში Facebook გვერდის მეშვეობით ახორციელებენ სამშენებლო სამუშაოების რეკლამირებას, რის შემდეგაც ვაწყდებით საფრთხეს.
აუცილებელია არსებობს რამოდენიმე კრიტერიუმი იმისათვის რომ კომპანია იყოს წარმატებული, აუცილებლად ჭირდება კარგი მენეჯმენტი და ძალიან კარგი კადრები. აუცილებელია რომ კომპანიაში მუშაობდნენ კარგი არქიტექტორები, კონსტრუქტორები, დიზაინერები, მენეჯერი, რა თქმა უნდა, თავისთავად და აუცილებელია კარგი იურისტები. გამოდიარ იქიდან რომ ზემოთ ჩამოთვლილ პერსონალის გარდაქმნა მოახდინოს ხელშეკრულების საფუძველზე, აისახოს ეს ყველაფერი და გაფორმდეს ხელშეკრულება გამოდიარ იქიდან რომ პირველ რიგში ორიენტირება გავაკეთოთ დამკვეთის ინტერესებზე, რომ ის იყოს მაქსიმალურად დაცული და შემდგომში სრულყოფილად ჩატარდეს, ასე ვთქვათ, სარემონტო სამშენებლო სამუშაოები. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა, მადლობას გიხდით კიდევ ერთხელ. როგორც მოგეხსენებათ, ოჯახი ყველაზე მნიშვნელოვანი თემაა ადამიანების ცხოვრებაში, შესაბამისად ოჯახის ადგილსამყოფელი არის ორიენტირებული სახლი. ამიტომ სახლი უნდა იყოს მაქსიმალურად კომფორტულად აშენებული და მაქსიმალურად კომფორტულად მოწყობილი. მოცულობით ინვესტიცია, რომელსაც ყოველდღურად ვერ შეცვლება და ვერ ჩაანაცვლება. დიახ, აბსოლუტურად გეთანხმებით. ამისათვის საჭიროა ვითანამშრომლოთ კომპანიებთან, რომლებიც როგორც აღნიშნე, არიან კვალიფიციური, რომელსაც აქვთ გამოცდილება, პრაქტიკული გამოცდილება. ჩვენი დაფუძნებლები 10 წელზე მეტია სამშენებლო საქმიანობას ეწევიან და ასევე აღსანიშნავია, რომ ჩვენ გვაქვს გამოცდილება როგორც საჯარო სექტორში მუშაობის, აგრეთვე კერძო სექტორში მუშაობის, მშენებლობის თვალსაზრისით. და ადგილობრივმა ბაზარმა განაპირობა მოთხოვნა, რომ შექმნილიყო სამშენებლო კომპანია, რომელიც აწარმოებდა კერძო მშენებლობას, ერთსაცხოვრებელ სახლების მშენებლობას, როგორც თბილისში, ასევე მის შემოგარენში. გარდა ამისა, აუცილებლად უნდა შევეხოთ იმ დეტალებს, რაც ჩვენი კომპანიის თემატიკაში არის ჩამოთვლილი, ეს არის დაწყებული პირველი ეტაპიდან შემდგომ არ გულისხმობს მხოლოდ მშენებლობას და რამდენიმე მიმართულებას მოიცავს. აი რა მიმართულებები და რა თქო მომსახურებები შესაძლებელი არის დეკოლაინის მხრიდან მივიღოთ ეს სამშენებლო საქმიანობის სფეროს შესწავლისას გვეცოდინა მოგეხსენებათ რომ არსებობს სხვადასხვა ეტაპები. პირველი რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ის არქიტექტურული პროექტის შედგენა, რომ მოხდეს შემუშავება თუ რას ვაშენებთ. ამ შემთხვევაში ჩვენ თანამშრომლობთ კომპანიასთან, რომელიც ასევე ჩვენი დაფუძნებლების მიერ არის დაფუძნებული კომპანია არქარია, რომელიც ერთ-ერთი წარმატებული კომპანია ადგილობრივ ბაზარზე. ისინი შეიმუშავებენ არქიტექტურულ პროექტს, შემდგომში ხდება ხარჯთა რიცხვის შემუშავება, რომელიც უკვე აბსოლუტურად ჩართულია დამკვეთი ამ ხარჯთა რიცხვის შესრულებაში. და მისი მოქნილობაც შესაძლებელია. მისი მოქნილობაც შესაძლებელია, ფაქსის კორექტირებაც თავიდანვე ჩართულია პერსონალური მენეჯერის თანხლებით და შემდგომში ხდება სამშენებლო სამუშაოების დაწყება და ხელშეკრულების გაფორმება. ჩვენ გვაქვს აქცია აგრეთვე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე, მოგეხსენებათ რომ ყველაფერი ფინანსებთან არის დაკავშირებული. გარდა მაგისა იმ შემთხვევაში თუ მოხდება სამშენებლო ხელშეკრულების გაფორმება ჩვენს კომპანიასთან დეკოლაინთან, არქიტექტურულ პროექტს, რომელიც დაახლოებით კვადრატული $-დან $3 მერყეობს ღირებულება, გადაეცემა უფასოდ და ასევე ხარჯთა რიცხვი, რომელიც დაკავშირებულია ამ კონსტრუქციული სქემის ხარჯთა რიცხვის შედგენაში, გადაეცემა საჩუქრად იმ მომხმარებელს, რომელიც გააფორმებს ჩვენთან ხელშეკრულება. რაც შეეხება ჩვენს აქციას, რაზეც თქვენ დაანონსეთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო, განპირობებული იყო საზოგადოებრივი ინტერესით და გამომდინარე პირველ რიგში მოგეხსენებათ, რომ სახლი ყველასათვის მნიშვნელოვანია და უკვე თითქმის სუფთა სახლი და სუფთა გარემო აღარ არის ფუფუნების ობიექტი დღევანდელ რეალობაში. ჩვენ გვინდა რომ საზოგადოებრივი ინტერესზე ვიყოთ ორიენტირებული და გავაკეთოთ შიდა განმარტება, რა თქმა უნდა, შიდა 0%-იანი განმარტებით ვახორციელებთ სამშენებლო საქმიანობებს. ძალიან პირველ მაისიდან განხორციელდა აღნიშნული პროექტი, ძალიან ბევრმა ადამიანმა მოგმართა, ძალიან საინტერესო შეთავაზება აღმოჩნდა მათთვის. ამ ეტაპზე წინასწარი შეტანა გვაქვს, ასე თქვა, ჩადებული ხელშეკრულების ნორმებში, მაგრამ ჩვენ ორიენტირებული ვართ იმასთან დაკავშირებით, რომ უახლოეს მომავალში გავაკეთოთ წინასწარი შეტანის გარეშე, რაც იქნება უპრეცედენტო არა მარტო საქართველოში, არამედ ამიერკავკასიაში. მოიცა თავად კომპანიის შესახებ და იმ მომსახურების შესახებ მივაწოდოთ მაყურებელს ინფორმაცია, რომელიც ამ პირობის, თქვათ, სასურვილის გამოყენების შემთხვევაში იქნება მათთვის ხელმისაწვდომი. ეს ეხება არა მხოლოდ მშენებლობას, როგორც აღნიშნეთ და არა, თქვათ, მხოლოდ არქიტექტურულ ნახაზს, არამედ მის მოწყობას, გარემონტებას და ასე შემდეგ, ყველაფრის შეთანხმებას, რომელსაც ერთი კომპანია მთლიანად აერთიანებს. რატომ არის ეს და საერთოდ რატომ აირჩიეთ, რომ ეს ნიშა გქონოდათ და ყველაფერი ერთიანად მოგეცვათ, იმიტომ რომ ზირთად ახლა პროფილური მიმართულებებით უფრო მეტად არის ხოლმე ეს სექტორი დაყოფილი. დიახ. მოგეხსენებათ, რომ დრო ძალიან ძვირი ღირს და ადამიანები, რომლებიც ახორციელებენ სახლის ან აგარაკის მშენებლობას, ძალიან დაკავებულები არიან და არ აქვთ იმის დრო და ფუფუნება და საშუალება, რომ დიდიდან საღამომდე სამშენებლო ობიექტს თავზე დაადგნენ. ჩვენ კომპანიაში ჩვენ შევიმუშავეთ დაფუძნებლებთან ერთად შევიმუშავეთ ესეთი მეთოდი, რომ მაქსიმალური კომფორტი შეგვექმნა დამკვეთისათვის, როდესაც ის მოვიდოდა ჩვენს კომპანიაში, დაწყებული პირველი ეტაპიდან სამშენებლო საქმიანობის დასრულებული
ჩაბარებამდე ყოფილიყვნენ, ასე ვთქვათ, ორიენტირებული კომფორტზე. ჩვენ ყავს პერსონალ მენეჯერი, რომელიც თავიდან ბოლომდე კურირებს სამშენებლო საქმიანობას. ასევე მხოლოდ ერთი ადამიანი საკონტაქტო, რომელთან შესაძლებელია ყველა საკითხის განხილვა, პრობლემის მოგვარება და ასე შემდეგ. დიახ, დამკვეთს არ უწევს მუშებთან, დამკვეთს არ უწევს არქიტექტორთან, დამკვეთს არ უწევს კონსტრუქტორთან ცალ-ცალკე შეხება, დამკვეთი ორიენტირებულია მხოლოდ ერთ ადამიანზე, პერსონალ მენეჯერზე, რომელიც თავიდან ბოლომდე უზრუნველყოფს სამშენებლო პროცესებს დასრულებამდე. და კიდევ ერთი საინტერესო დეტალი ალბათ მიუხედავად 0%-იანი განმარტება ყველას დაინტერესებს დაახლოებით რა დაუჯდება სასურველი სახლის მშენებლობა დიზაინს და ფართს თავად დაიცვლიან, მაგრამ დაახლოებით 1 კვადრატულის ფასი რა არის? იმის გათვალისწინებთ, რაც აღვნიშნეთ კიდეც, რომ არქიტექტურული პროექტი, არქიტექტურული დიზაინიც რემონტის შემთხვევაში და ხარჯთაღრიცხვაც გადაეცემა საჩუქრად, ეს ძალიან დიდი შეღავათია, ვისაც სარემონტო სამუშაოებთან მშენებლობასთან შეხება ჰქონია, დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე, მაგრამ კიდევ ერთხელ გამეორდები რომ აი ზუსტი თანხის განსაზღვრა ცოტა არ იყოს რთულია, რადგან ეს დამოკიდებულია პრემიუმ კლასის თეთრი კარგას ჩაბარების შემთხვევაში, რემონტის შემთხვევაში $230-დან იწყება, მაგრამ ეს არის დამოკიდებული, რა თქმა უნდა, მერყევი ზღვარია, დამოკიდებულია დამკვეთის ინტერესებზე გამომდინარე, თუ მოხდება კორექტირება ხარჯთაღრიცხვის და შევიდა სამშენებლო სამუშაოებში ცვლილებებს და ავიღებთ ერთი კომპანიის, რომელიც ძვირადღირებულ პროდუქციას აწარმოებს, მასალებს და არა მეორე კომპანიის, რომელიც შედარებით ნაკლებს ფასგირებულებისა მისი პროდუქცია, თქმა უნდა, ფასი საბოლოო ჯამში დაკორექტირდება. და კიდევ ერთი და უნდა დაგემშვიდობოთ სამწუხაროდ სამოლო გეგმები როგორი არის, რა სიახლეებს უნდა ველოდოთ კიდევ უახლოეს პერიოდში კომპანიისგან. ძალიან დიდი მადლობა შეკითხვისთვის. ჩვენ ამ ეტაპზე ძალიან საინტერესო მოლაპარაკებებს ვაწარმოებთ თურქეთში ერთ-ერთ წარმატებულ კომპანიასთან, ვერ გავაჟღერებ ეს დასახელებას. მიმდინარეობს ხელშეკრულების დეტალების დაზუსტება. უახლოეს დღეებში გაფორმდება ხელშეკრულება ამ პროდუქციას და ურთიერთთანამშრომლობის შესახებ და ეს იქნება უპრეცედენტო თემა მთლიანად საქართველოში. მელოდებით სიახლეებს კიდევ დეკოლაინისაგან. მადლობა თქვენ სტუმრობისათვის და საინტერესო ამბებისათვის. კობა ჩიხლაძეს მასპინძლობდით დეკოლაინის გენერალურ დირექტორს საქმიანი დილაში. სხვათა შორის სამშენებლო კომპანიებისათვის საინტერესო გამოფენა იხსნება დღეს საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯიაში და არანაკლებ საინტერესო კონფერენცია იწყება რამდენიმე წუთში, ან დაიწყო შესაძლოა კიდეც უკვე საორგანიზაციო საკითხებიდან გამომდინარე ფინტეკ კონფერენციას გულისხმობ, რომელზეც მოგაწოდოთ ინფორმაცია. ამ კონფერენციაში ჩვენ რამდენიმე წუთში აუცილებლად დავუბრუნდებით, მაგრამ იქამდე ნინი ლონგურაშვილი ჩაგორთება და სწორედ სამშენებლო სექტორის სიახლეებს გაგვაცნობს 2017 წლის დღეიდან 19 მაისის ჩათვლით საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯიაში ბილდ ექსპო 2017-ის გახსნის და შემდეგ გამართვის ღონისძიება გაიმართება. საფუძველი ჩაეყრება სხვათა შორის სამშენებლო გამოფენის მესამე ათწლეულს ამ გამოფენით და მასში წარმოდგენილი იქნება რეგიონის უმსხვილესი ინდუსტრიული კომპანიები და არაერთი მიმართულებით. ნინი, დილამშვიდობის, თუ არის უკვე პრინციპში წინასწარი სამუშაოები დასრულებული, რომელი კომპანიები აქტიურობენ და შენი შთაბეჭდილებები როგორია? დილამშვიდობისა, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ მაყურებელსაც ექსპო ჯორჯიას ტერიტორიაზე კავკასიის ბილდ 2017 მშენებლობისა და ინტერიერის 22-ე საერთაშორისო გამოფენა სულ რამდენიმე წუთში დაიწყება, 11 საათზე იქნება ოფიციალური გახსნა და 19 მაისის ჩათვლით გაგრძელდება. აქ წარმოდგენილი არის 21 ქვეყნის 200-მდე მონაწილე და სამშენებლო ინდუსტრიის წარმომადგენლები ექსპო ჯორჯიას ტერიტორიაზე 4 პავილიონში არიან გადანაწილებულები და ასევე ისინი მოიცავენ გარე ტერიტორიასაც საკმაოდ დიდ მანძილზე არის ეს საგამოფენო სივრცე გაშლილი. ახლა ჩამგვერდით იმყოფება ექსპო ჯორჯიას საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი ეკატალახაძე, რომელიც დილიდან ჩვენთან ერთად იმყოფება და უფრო მეტ დეტალს გვეტყვის გამოფენის შესახებ. დილამშვიდობისა და მადლობა რომ ხართ საქმიანი დილის ეთერში. დილამშვიდობისა ნინი, მივესალმებით თქვენს მოგესალმებით და თქვენს აუდიტორიასაც, ტელემაყურებელს. მართალია საქმიანი დილის მაყურებელმა გუშინ დეტალური ინფორმაცია და გაცილებით ვრცელი ინფორმაცია მიიღო წლევანდელი გამოფენის თაობაზე, მაგრამ მე მართლა მსიამოვნებს, რომ აი ვიდრე ჩვენ პირდაპირ სატელევიზიო ჩართვა გვექნებოდა, თქვენ თავად გახდით მოწმე რა ხდება ახლა ექსპო ჯორჯიას ტერიტორიაზე, იმიტომ რომ იშვიათად არის რომ პავილიონებიდან გამოდის გამოფენა და ეს როგორც წესი სამშენებლო გამოფენაზე განსაკუთრებულად იგრძნობა ხოლმე, იმიტომ რომ მოგეხსენებათ რამხელა კონსტრუქციებია, მოგეხსენებათ როგორი პროდუქციით არიან წარმოდგენილი ის კომპანიები, რომლებიც თქვენ უკვე რაოდენობრივად აღნიშნეს, 21 ქვეყნის 200-მდე კომპანია ნამდვილად არ არის
პატარა მასშტაბი და შესაბამისად მართლაც სიამაყით მინდა აღნიშნო, რომ მათგან 71 არის ქართული კომპანია და გარდა ამისა 8 არის ქართულ უცხოური კომპანია. თუმცა მინდა გამორჩეულად აღნიშნო, წელს ეროვნული სტენდებით წარდგება ჩვენს გამოფენაზე 2 ქვეყანა, ეს იქნება ინდოეთი და თურქეთი. ინდოეთი 38 კომპანიით არის წარმოდგენილი, თურქეთი 17-ით, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ სხვა ქვეყნები თავიანთი პროდუქციით რაიმენაირად ჩამოუვარდებიან. რაოდენობა ამ შემთხვევაში ხარისხს ნამდვილად არ განსაზღვრავს. თქვენ რომ ეხა მეტი დრო გქონდეთ, მე დეტალურად გეტყოდით, როგორ შეიძლება თუნდაც თქვენი ინტერესების შესაბამისად ძალიან მოკლე დროში, ძალიან იაფად, ან საცხოვრებელი გარემო, საკუთარი სურვილისამებრ აიშენოთ, ან სამუშაო გარემო ნებისმიერი სხვა, ამის საშუალებას გვაძლევს. სწორედ რომ წლევანდელი გამოფენა თქვენ კარგად მოგეხსენებათ, სამშენებლო და სარემონტო ინდუსტრია წლითი წლობით როგორ იხვეწება და შესაბამისად ნებისმიერ ჩვენგანს გარდა იმ საქმიანი გარემოს, ვისთვისაც არის უშუალოდ განკუთვნილი წლევანდელი და არა მხოლოდ წლევანდელი გამოფენა, ნებისმიერ ჩვენგანს ეძლევა საკუთარი ინტერესის დაკმაყოფილების საშუალება. აუცილებლად მინდა აღნიშნო, რომ ექსპო ჯორჯია წელს გამოფენაში მონაწილე კომპანიებს აძლევს საუკეთესო შანსს, საერთოდაც ასეთი გამოფენები სწორედ იმიტომ ეწყობა, რომ საქმიანმა ადამიანებმა ერთმანეთთან კონტაქტები გააღრმავონ და შემდეგ ეს იყოს ერთობლივი ან დამოუკიდებელი, მაგრამ წარმატებული ბიზნესი, მაგრამ წელს ექსპო ჯორჯიამ მათ შესთავაზა სამუშაო შეხვედრების გრაფიკი, რა თქმა უნდა, წინასწარ იციან ერთმანეთის შესახებ ინფორმაცია გამოფენაში მონაწილე კომპანიებმა და დაიგეგმა ესეთი საქმიანი შეხვედრების გრაფიკი, რაც ბუნებრივია სამომავლოდ იქნება საქმიანი ურთიერთობების საწინააღმდეგო. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად, მადლობა რომ აი ასე დეტალურად აგვიხსენეთ გამოფენის შესახებ ინფორმაცია მოგვაწოდეთ. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ ექსპო ჯორჯიას ტერიტორიაზე გამოფენა კავკასიის ბილდ 2017 11 საათზე გაიხსნება და 19 მაისის ჩათვლით გაგრძელდება და ვისაც აქვს სურვილი რომ დაათვალიეროს სამშენებლო ინდუსტრიის წარმომადგენლების მასალები თუ რა არის აქ წარმოდგენილი, უკვე შეგიძლიათ მოგბრძანდეთ დღეიდან და 4 დღის მანძილზე გამოფენა აქ იქნება წარმოდგენილი. მოკეთ დრო გვაქვს იმისათვის, რომ წერტილის გამზირზე მივიდეთ და ამ გამოფენას დავესწროთ, თუმცა დარწმუნებული რომ უკვე უნდა დაწყებულიყო ფინტექ კონფერენცია, რომელსაც თბილისი მარიოტი მასპინძლობს. ფინანსური ტექნოლოგიების პირველი კონფერენცია საქართველოში სულ რამდენიმე წუთის დაწყებულია და საინტერესო დღეელოდებათ ამ კონფერენციის მონაწილეებს, განსაკუთრებით საინფორმაციო ნაწილში დატვირთული როგორც ვთქვათ იგივე საკანონმდებლო რეგულაციებთან ან სიახლეებთან მიმართებით, ასევე თავად მომხმარებლებისათვის საინტერესო პაკეტებზე ისაუბრებენ. ელენე ჩომახიძე გვერდება ახლა ამ კონფერენციიდან. ელენე, დილა მშვიდობის, ვინ არიან მონაწილეები უკვე და თუ გაიხსნა კონფერენცია? ანა, დილა მშვიდობის, მივესალმებით ჩვენ მაყურებლებს და ვეტყვი, როგორც შენაღნიშნე, ჩვენ ვიმყოფებით საქართველოში უპრეცედენტო კონფერენციაზე, რომელიც ფაქტობრივად პირველად იმართება საქართველოში. ეს გახლავთ კონფერენცია, რომელიც ფინანსურ ტექნოლოგიებს შეეხება და იგი ახლა სწორედ ამ წუთებში მიმდინარეობს და აღნიშნული ღონისძიება სტუმრებით საკმაოდ დატვირთულია, უკვე იგი დაახლოებით 10 წუთია რაც დაიწყო. დღევანდელ ღონისძიებას ესწრებიან როგორც კერძო სექტორის, ასევე საჯარო სექტორის წარმომადგენლები, ასევე საგანმანათლებლო სფეროსა და სამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები. დღევანდელი ღონისძიების მთავარი ორგანიზატორი გახლავთ საქართველოს ონლაინ არასაბანკო საკრედიტო ასოციაცია, ასევე საქართველოს ბიზნეს ასოციაცია. კიდევ ერთი უწყება, რომელიც დღევანდელ ღონისძიებას ესწრება და მნიშვნელოვან როლს თამაშობს, ესე რომ ვთქვათ, დღევანდელ კონფერენციაში გახლავთ საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტო და სწორედ აღნიშნული სააგენტოს ხელმძღვანელი უნდა შემოგვიერთდეთ ეს ახლა ჩვენ პირდაპირ ჩართვაში და მე მასთან მექნება შეკითხვები. დილა მშვიდობის ბატონო ავთანდილ, ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ დილიდან ხართ ჩვენთან ერთად. პირველი შეკითხვა მექნება თქვენთან ასეთი: რა გახლავთ ფინანსური ტექნოლოგიების არსი და მნიშვნელობა მაყურებელს რო განვუმარტოთ? პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მინდა გამოვიხმარო, რომ მართლაც უპრეცედენტო შემთხვევაა, როდესაც თვითონ კერძო სექტორის ინიციატივით მოხდა აღნიშნული კონფერენციის ორგანიზება. მნიშვნელოვანია, რომ თემატურად კომპანიებმა კერძო სექტორის წარმომადგენლობა აიტაცონ ინოვაციები და ტექნოლოგიები თავიანთ სფეროში და ფინანსური ტექნოლოგიები ერთ-ერთი პირველი სერიოზული ნაბიჯია ამ მიმართულებით და პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ორგანიზატორებს, საქართველოს ონლაინ არასაბანკო საკრედიტო ასოციაციას და ასევე საქართველოს
საქართველოს ბიზნეს ასოციაციას. რაც შეეხება ფინანსურ ტექნოლოგიებს, მისი როლი უდიდესია დღევანდელი მსოფლიოს განვითარების პროცესში და მასზე მოთხოვნა დღითი დღე უფრო იზრდება. ფინანსური ტექნოლოგიები ეს არის უმნიშვნელოვანესი ინსტრუმენტი იმისთვის, რომ ზოგადად ფულის მოძრაობა, ფულის რესურსი, ფულზე წვდომა კიდევ უფრო გაადვილდეს და ნებისმიერ მოქალაქეს, როგორც საქართველოში, ასევე მთელი მსოფლიოს მასშტაბით, უფრო მეტი წვდომა ქონდეს იმ ფინანსურ ინსტრუმენტებთან, რომელიც მნიშვნელოვანია დღეს ყველანაირად იმისთვის, რომ ადამიანმა თავისი ცხოვრება რეალიზებული ქნას. ბატონო თენდილ, ჩაგეძიებით თუ შეიძლება ისეთი განვითარებადი ქვეყნისათვის, როგორც საქართველო გახლავთ, რამდენად მნიშვნელოვანია ფინანსური ტექნოლოგიების არსებობა და საქართველოში რა ეტაპზეა აღნიშნული ტექნოლოგიების განვითარება? საქართველოსთვის ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ საუბრობთ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვართ განვითარებადი ქვეყანა, ძალიან ბევრი ქვეყანაა მთელ მსოფლიოში განვითარებადი. შესაბამისად, ჩვენ სახელმწიფო მხრიდან, სახელმწიფო ინსტიტუტის მხრიდან, საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს ქვეშ გახლავთ, როგორც იცით, საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტო და ჩვენი მთავარი ამოცანა სწორედ შეუწყოთ მათ შორის ფინანსური ტექნოლოგიების განვითარებას და ისეთი საინტერესო ინოვაციური იდეების განხორციელებას, რომელიც იქნება მორგებული არა მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ ჩვენ ქართული კომპანიები შევთავაზებთ საინტერესო ფინანსურ ტექნოლოგიებს მთელ მსოფლიოს. და ძალიან ბევრი ქვეყანაა დღეს ამ სტადიაზე და მნიშვნელოვანია, რომ სწორად ასეთ კონფერენციებში, ასეთი ადამიანების ჩართულობით ჩვენ ვფიქრობთ, რომ კიდევ უფრო ახალი საინტერესო იდეები იქნება წარმოდგენილი მთელი მსოფლიოს წინაშე და დარწმუნებული ვართ, რომ ქართული სტარტაპები, ქართული ინოვაციური კომპანიები ფინანსური ტექნოლოგიების სფეროში თავის სიტყვას იტყვიან. მინდა მოგახსენოთ, რომ სტარტაპ საქართველოს ფარგლებში, რომელიც ჩატარდა, ეს იყო ვენჩურული საინვესტიციო კონკურსი, რომელსაც სილიკონველიდან ჩამოსული ვენჩურული ინვესტორები მასპინძლობდნენ. შესაბამისად, ჩვენ აქ 20 გამარჯვებული სტარტაპ კომპანია გვყავს, რომლებიც ასევე გაემგზავრნენ სილიკონველიში და შეხვდნენ უცხოური ინვესტორები და მინდა გითხრათ, რომ უდიდესი წილი მოდიოდა ზუსტად ფინანსურ ტექნოლოგიებზე დაფუძნებულ სტარტაპ იდეებზე და მათ ძალიან საინტერესო ფიდბექი აქვთ, როგორც ამერიკელი ინვესტორებისგან, ისე საქართველოსგან. შესაბამისად, ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ცოტა ხანში მივიღებთ ძალიან დიდ მძლავრ ორგანიზაციებს, ჯერჯერობით სტარტაპის სტადიაზე არიან, თუმცა დარწმუნებული ვართ, რომ მალე ძალიან დიდ სიტყვას იტყვიან მსოფლიო მასშტაბით. ბატონო, და ბოლო შეკითხვა მექნება, ის საკითხები რა არის, რაზეც უშუალოდ დღეს გაამახვილებთ ყურადღებას და გააკეთებთ აქცენტს სწორედ ფინანსური ტექნოლოგიების განვითარების კუთხით, გულისხმობ დღევანდელ ღონისძიებას, რომელზეც თქვენ ახლა შევბრძანდებით და ესე რომ თქვა, იქნებით ერთ-ერთი გამომსვლელი. ძალიან საინტერესო კითხვა. პირველ რიგში ჩვენი მხრიდან ყურადღება იქნება გამახვილებული მნიშვნელობაზე, თუ რა მნიშვნელობას ატარებს ფინანსური ტექნოლოგიების განვითარება ქვეყანაში, ქვეყნის განვითარების პროცესში. შესაბამისად, ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი ჩაერთოს ამ პროცესში და უფრო ახალი საინტერესო იდეები შევთავაზოთ მთელ მსოფლიოს. და ჩვენ ვისაუბრებთ იმ სახელმწიფო დახმარების ინსტიტუტებზე, რომელსაც ეკონომიკის სამინისტროს ინოვაციების აგენტო ახორციელებს და უნდა უთხრა, რომ არ შეეშინეთ იდეებით, იმიტომ რომ სახელმწიფო იქნება მათ გვერდში, თუ ეს არის საინტერესო იდეები, ინოვაციური იდეები, როგორც ფინანსური რესურსებით, ასევე არაფინანსური რესურსებით, რომელსაც საქართველოს ტექნოლოგიური პარკი სთავაზობს. ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ბატონო ავთანდილ. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს ხელმძღვანელი ბატონი ავთანდილ კასრაძე იყო ჩვენთან ერთად და ვსაუბრობდით ფინანსური ტექნოლოგიების განვითარების პერსპექტივებზე და მის მნიშვნელობაზე. მე კი ასევე გეტყვით, რომ ჩვენ ახლა ვიმყოფებით, როგორც უკვე ანამაც გითხრათ და მეც არაერთხელ აღვნიშნე, უპრეცედენტო კონფერენციაზე, რომელიც საქართველოში იმართება. ეს გახლავთ კონფერენცია ფინანსური ტექნოლოგიების შესახებ. დღევანდელ ღონისძიებაზე არაერთი მნიშვნელოვანი საკითხი განიხილება, როგორც საკანონმდებლო ცვლილებების კუთხით, ასევე მისი აღსრულების მიმართულებითაც. ვნახოთ, რა შედეგებით დასრულდება დღევანდელი ღონისძიება. ჩვენ შემდგომ გამოშვებებში დღის განმავლობაში კიდევ არაერთხელ შევახებით ამ საკითხს. აუცილებლად იქნებით საქმის კურსში მიმდინარე კონფერენციის. მადლობა ელენეს და დარწმუნებული ვარ, რომ ის რეკომენდაციები და შენიშვნები, რომელიც ამ კონფერენციაზე დასახელდება, საინტერესო განსახილველი იქნება დღეს ბექა ბაციკაძესთან საქმის კურსში ეთერში. ჩვენ კიდევ ერთი საინტერესო სტუმარი გველოდება, სხვათა შორის სამშობლოთი ისევ ერჩევებს, რომ აწარმოე საქართველოს მორიგ ბენეფიციარს არ გავეცნოთ და კიდევ ერთი საინტერესო კომპანიის შესახებ არ მივიღოთ ინფორმაცია, რომელსაც თქვენც აუცილებლად გაგიზიარებთ. მოკლედ რეკლამის დროაში და რამდენიმე წუთში დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში.
რეკლამის შემდეგ სამშობლოების ტრადიციული რუბრიკით ვართ პირდაპირ ეთერში და კიდევ ერთ ქართულ კომპანიაზე უნდა მოგიყვოთ, რომელიც სამთავრობო პროგრამა აწარმოე საქართველოს ბენეფიციარია. Flexo Labels სხვადასხვა ტიპის ეტიკეტს აწარმოებს და ძირითადად ადგილობრივ კომპანიებს ემსახურება. პროგრამის ფარგლებში აღებული სესხით მათ ახალი დანადგარები შეიძინეს და წარმატება დაახლოებით 7%-ით გაზარდეს. კომპანიის შესახებ უფრო მეტ დეტალს ელენე გოგბერაშვილის და ედგარ ყაზახაშვილის მიერ მომზადებული სიუჟეტიდან გავიგებთ. შემდეგ კი თეონა ბაბუნაშვილი და სწორედ ამ კომპანიის წარმომადგენელი გიორგი ნემსაძე შემოგვიერთებიან. ახლა კი ვნახოთ სიუჟეტი. Flexo Labels არსებობს 2007 წლიდან, ის იყო მცირე საწარმო, ასე ვთქვათ, რომელმაც ფუნქციონირება დაიწყო ადგილობრივი ბაზრისათვის ლუდის ეტიკეტების ბეჭდით. თუმცა ძალიან მალე ეს პროცესი გადავიდა ძირითადად დღეს ჩვენ ვაწარმოებთ ღვინის, კონიაკის და საერთოდ სპირტიანის ადგილობრივი ბაზრისათვის, ანუ ადგილობრივი წარმოების სპირტიანი სასმელებისათვის ეტიკეტებს, რომელთა უდიდესი ნაწილი ცხადია გააკუთვნილი არის ექსპორტისა. ადგილობრივი წარმოების 90%-მდე ვაკმაყოფილებ ჩვენი მაღალხარისხიანი თვითწებადი ეტიკეტები. როგორც ყველა წარმოება, ისევე ჩვენი წარმოება საჭიროებს სისტემატიურ განახლებას, ასე ვთქვათ, პულსზე უნდა გეჭიროს ხელი, იმიტომ რომ ყოველივე სიახლე რაც შემოდის, ეს უნდა დაინერგოს ჩვენ წარმოებაში, რომ საწარმო იყოს კონკურენტუნარიანი. ძალიან ხელსაყრელი მომენტი იყო ჩვენთვის აწარმოე საქართველოს პროგრამა, რომლითაც დაახლოებით 600,000-ზე მეტი თანხა პრაქტიკულად უპროცენტოდ ჩვენ შევისყიდეთ ახალი დანადგარი, რომელმაც მოგვცა საშუალება გაგვეზარდა ხარისხი, გაგვეზარდა წარმადობა, აწარმოე საქართველოში შენაძენის შემდეგ დაახლოებით 5-დან 7%-მდე ჩვენ გაგვეზარდა წარმადობა. იგივე შემიძლია ვთქვა დასაქმებულთა რაოდენობაზე, ჩვენი კომპანიის სპეციფიკიდან გამომდინარე, ეს უშუალო მასში არის იმ კურსთან, რომელიც აქვს სახელმწიფოს აღებული ღვინისა და ასე ვთქვათ, ღვინო მასალების წარმოებასთან მიმართებაში. ეს დარგი ინტენსიურად ვითარდება და რა ვიცი, ჩვენ ყველაფერს შევეცდებით, რომ ამ ფერხულში არ ჩამოვჩეთ, მას და გავყვეთ ასე ვთქვათ, აი ამ ტენდენციას. ჩვენი თანამშრომლობა იყო შედეგიანი, ეხლა ზოგიერთი მეწარმე, ვისაც უშუალო შეხება ჰქონდა საკრედიტო ხაზებთან, იყო პერიოდი, როდესაც უპროცენტო კრედიტს რაღაც სიზმარშიდაც ვერ წარმოვიდგენდით, ხო? თავისთავად ცხადია ამან გარკვეული თანხები გამოანთავისუფლა ჩვენს კომპანიაში, რომელიც კვლავ ჩაიდო მის განვითარებაში. Flexo Labels წარმომადგენელს გიორგი ნემსაძეს, ფინანსურ დირექტორს და თეონა ბაბუნაშვილს აწარმოე საქართველოს ბიზნეს განვითარების მრჩეველს მას ვიწევთ ახალ საქმიანი დილაში. საინტერესო სიუჟეტი იყო ამაზე, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ხომ ეს საწარმოების ყურება კადრებად კარგი სანახავია, მაგრამ მეორე არის ის შედეგი, რომელიც ამ პროექტმა Flexo Labels მისცა. ამიტომ სწორედ ბატონი გიორგისგან დავიწყებ 7%-იანი ზრდა წარმატობის. რა პერიოდში მოხერხდა ეს თუ დასაწყისიდანვე, ანუ შეკვეთები იყო უკვე კომპანიაზე ისეთ რაოდენობით, რომ ახალმა ტექნიკამ მოგცეთ აყოლებს შესაძლებლობა? თავისთავად ცხადია ეს პირდაპირ უცება არ დაიწყო, იმიტომ რომ ჩვენი კომპანია ამ აბრევიატურით Flexo Labels-ის სახით 2007 წლიდან ფუნქციონირებს, თუმცა ეს ძირითადი ჯგუფი, რომელიც ქმნის პროდუქტს, მან 2003 წლიდან დაიწყო. კიდევ პირველად იყო ლუდის ეტიკეტები, შემდგომ წარმოება პრაქტიკულად გადართული არის ღვინისა და სხვა ალკოჰოლური სასმელების უმაღლესი კატეგორიის თვითწებადი ეტიკეტების წარმოებაზე. ჩვენი კონტაქტი აწარმოე საქართველოს პროგრამასთან 2014 წლის შუა პერიოდიდან დაიწყო.
აი ურთიერთთანამშრომლობით ჩვენს მიერ გაწერილი ასე ვთქვათ მოთხოვნადი იყო ახალი დანადგარი ჩვენ ახლა ვიხილეთ ის დანადგარი მუშაობაში აქ სპეციფიკა ჩვენი ისეთია რომ გარკვეულწილად რა დანადგარის ტუპის ცალი გჭირდება ეს გარანტიებისათვის და ასე შემდეგ ჩვენ შევიძინეთ ეს დანადგარი რომელსაც აქვს ძალიან მაღალი წარმადობა ფრანგული დანადგარი გახლავთ თუმცა ამ წარმადობის ხარჯზე არ ხდება თქვათ შემცირება ხარისხის პირიქით აქ რამოდენიმე მეთოდი ერთდროულად ერთ ხაზში გავლის დროს იბეჭდება ეტიკეტზე რაც თავის მხრივ ზრდის ხარისხს ზრდის მის მრავალფეროვნებას სიმდიდრეს და ასე შემდეგ. ის განმავლობაში რამდენი ეტიკეტის დაბეჭდა შესაძლოა? ეს დამოკიდებულია იმ შეკვეთაზე, რომლის შეკვეთას ჩვენ ძირითადი შემკვეთები, რა თქმა უნდა, კვაფცირე კომპანიებიც, მაგრამ ძირითადი შემკვეთები არიან სოლიდური ღვინის წარმოებლები, ღვინის, კონიაკის, შამპანიურის, ლიქიორის, საკონსერვო მრეწველობის. თავისთავად ცხადია, რაც უფრო მაღალია შეკვეთა, ჩვენ დანადგარი იძლევა საშუალებას პარალელურ რეჟიმში გაზარდოს, ანუ ის რაც შეიძლება ვთქვათ ორი ხაზის გავლის დროს შესრულდეს, შესაძლებელი მაღალ ტირაჟის შეკვეთის შემთხვევაში გაიზარდოს ეს და იგივე დროში, იგივე ხარისხით და უფრო მეტი ოდენობით შეიძლება დაბეჭდეს. 600,000 ლარზეა საუბარი. 600,000 ლარიზე იყო საუბარი 600,000 ლარი. რომელ ბანკთან იყო? 20,000 ლარი იყო პროკრედიტ ბანკი. თავად ეკონომიკის სამინისტროსთვის რა იყო საინტერესო ამ წინადადებაში? ამ კომპანიის ზოგადად გამოცდილება ამ სფეროში საკმაოდ დიდი და ის პროფესიონალთა გუნდი, რომელიც ამ კომპანიას მართავს და კომპანიისთვის არ არის მხოლოდ მნიშვნელოვანი, რასაც წარმოებენ, მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის იმ დასაქმებულთა შემდგომ განვითარება პროფესიული კუთხით, რისთვისაც ისინი არა სხვადასხვა ტიპის მექანიზმებს მიმართავენ, ეს იქნება მოწვეული ექსპერტები, ეს იქნება რაღაცა სხვადასხვა ტიპის ტრენინგები, გადამზადება და ასე შემდეგ და ის რაც ამ კომპანიამ ჩვენი პროექტის ფარგლებში გააკეთა, შეიძინა ახალი ტიპის დანადგარი, რომელიც საკმაოდ მრავალფეროვანი, მრავალფუნქციური საშუალებაა, რომ უფრო და უფრო მრავალი სახის ეტიკეტი გამოუშვას და შესთავაზოს თავიანთ მომხმარებელს სიახლეები, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი სააგენტოსთვის. ბატონო გიორგი, ანუ მხოლოდ ეტიკეტის წარმოებისთვის გამოიყენება ეს დანადგარები თუ არის შესაძლებლობა, მაგრამ თქვენ რადგან ეს პროფილი გაქვთ? ესე რა თქმა უნდა შეზღუდული ამაში არა ვართ, უბრალოდ ჩვენ კომპანიას აქვს სპეციალიზაცია, ასეთი რა თქმა უნდა. გარკვეულ შემთხვევაში გვაქვს სხვადასხვა რაღაც ნაწარმი, მაგრამ მე ძირითადად ალბათ 95% ჩვენი წარმოების თუ მეტი არა სპეციალიზირებულია ღვინის და ალკოჰოლური სასმელები. მაღალია კონკურენცია ამ სექტორში? იცით კონკურენცია როგორც ასეთი არის და ეს ცუდი სულაც არ არის, რა მე თუ მკითხავთ, ახლა მე ჩემ კონკურენტებზე ალბათ არ უნდა ველაპარაკო, მაგრამ ეს თვითონ ჩვენი დარგი ისეთია, რომ არ შეიძლება რაღაც თუნდაც მცირე ხნის განმავლობაში მოდუნდე არ მიაქცია ყურადღება რაღაც სიახლეებს. ყოველთვის ფორმაში გვამყოფებს ასე ვთქვათ კონკურენტები, თუმცა ძირითადი ბაზრის სოლიდური ნაწილი ასე ვთქვათ ღვინის ეტიკეტების წარმოებაში ჩვენ კომპანიას. განვითარება როგორ წარმოგიდგენიათ? ანუ უბრალოდ ისევ ამ მხრივ უნდა განვითარდეთ, უბრალოდ მეტი მოცულობის ბეჭდა, მეტი მოცულობაზე მოთხოვნა დააკმაყოფილოთ, თუ აპირებთ პრინციპულად სხვანაირი მომსახურების შემუშავებასაც? იცით რა შეა საქმე? ახლა ჩვენ ძალიან წარმატებული პროექტი გქონდა აწარმოე საქართველოსთან, თუმცა ამით არ შემოვიფარგლებთ, ხო? არ შეიძლება გამოტოვება, თქვათ იგივე გამოფენების, რაღაც სიახლეების, პრეზენტაციების. ანუ ეს არ არის რაღაც გაყინული პროცესი. ეს არის ცოცხალი პროცესი, თითქმის აი წელიწადში 2-3 ხდება განახლება ამ პარკის დამატება რაღაცის, იმიტომ რომ ეს დაზგა უნივერსალური გახლავთ, მაგრამ ტექნოლოგიები წინ მიდის, ხო? იგივე დაზგა გაძლევს საშუალებას ახალი მეთოდები, ახალი ტექნოლოგიები დანერგო. ბატონო გიორგი, 7%-იანი წარმატების ზრდა ნიშნავს თუ რა 7%-ით მოგების ავტომატურად ზრდას? იცით პირდაპირ მასში ეს ასე ვთქვათ არ არის, შეიძლება ცოტა მეტი იყოს, ცოტა ნაკლები, მაგრამ აქ მნიშვნელოვანია დავეთანხმები, რომ თვითონ დასაქმებულთა რაოდენობა
გაცილებით მე დაახლოებით აი წელიწად ნახევარში 10 კაცით გაიზარდა. მაგრამ ეს არ გახლავთ რაღაც ახლა ალბათ ყველა საქმეს თავის სპეციფიკა აქვს. ჩვენთან მიღებული ადამიანს სჭირდება კვალიფიკაციის ამაღლება, ეს მარტო ტრენინგი არ არის, ის უნდა გამოცდილების რაღაც გამოცდილება მეიღოს, დაახლოებით 6 თვემდე ჭირდება ამას და უყალიბდება უკვე მაღალი კლასის სპეციალისტი, რომელიც მუშაობს და კვალიფიკაციას ძველი თანამშრომლები ახლებს უმაღლებენ კვალიფიკაციას და ეს თავისთავად ხარდია, მაგრამ გარდა ამისა, ყველა აი ახალი დანადგარის ჩამოსulis დროს ან არა ახალი დანადგარის, მაგრამ რაიმე მეთოდიკის მიგნების შემთხვევაში, რომელზედაც სულ მუშაობთ, ჩამოყვა სპეციალისტები, უტარდება ტრენინგი, კეთდება, ასე ვთქვათ, გამოცდები ამისი. იცით რა შეესაქმე, მე სულ ნახევარ წუთით ვიტყვი. თვითონ ამ წარმოების საქართველოში დანერგა მე მოახერხა ის, რომ ჩვენი ღვინის მწარმოებლები გადმოვიდნენ საქართველოში. რა ხდება, იცით? იზრდება ღვინის ბაზრის პოტენციალი საქართველოში, ხო? სპექტრი მისი, ანუ გადის შეერთებულ შტატებში, ჩინეთში, ხო? ანუ ყოველ აი ამ განატანზე, ხო, იმ ქვეყნის მოთხოვნები უნდა იყოს დატანილი ეტიკეტსა და კონტრეტიკეტზე, შესაბამისად აი სპექტრი იზრდება. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ კაცი, რომელიც ყველა ამაზე დარბის საფრანგეთში, იტალიაში, ანუ ჩვენ მაქსიმალურად თქვენ ბრძანებთ განვითარებას, ხო? აი ეს პროცესი საკმაოდ მრავალფეროვანია და მივდივართ იქით, რომ მაქსიმალურად შევძლოთ აქ დაკომპლექტება ამ ყველაფერს. თუმცა არის დეტალები, რომელიც მარტო ჩვენ კი არა, უდიდესი მწარმოებლები, ახლა მაგალითად საბეჭდი ქაღალდი ფინეთში უნდა იყიდოთ, ხო? დავასწრე ტრადიციულად და ჩვენი დროც ამოიწურება. მინდა კითხო B2B შეხვედრების შედეგებზე და პარტნიორებზე და შემდეგ იმ ახალ პროექტზე, რომელიც ეკონომიკის სამინისტროს აქვს უკვე დღეიდან ჩაშვებული. B2B შეხვედრასთან დაკავშირებით ამ ეტაპზე Flexo Labels კონკრეტული შეთანხმებები არ აქვს, თუმცა ისინი აქტიურად ასე ვთქვათ, აქვთ მიწოდებული ინფორმაცია ჩვენი კომპანიების კი და გარდა ამისა ჩვენი სააგენტო ეკონომიკის სამინისტრო აქტიურად ვართ იმ პროცესებში ჩართული, რომელიც მომავალში კომპანიას მისცემს კიდევ ახალ შესაძლებლობებს, ანუ სხვადასხვა ტიპის გამოფენები იქნება, კონფერენციები თვასის შემდეგ, სადაც მათ შეუძლიათ რაღაც სიახლეებს გაეცნონ, რომ მათი კომპანიების, ვთქვათ, მათმა კომპანიებმა კიდევ ახალი თანამშრომლობა, ახალი კონტაქტები დაამყარონ, ამ მიმართულებით აქტიურად თანამშრომლობთ. და რაც შეეხება იმ პროექტს, რომელიც ჩვენ გუშინ 15 მაისიდან ჩაუშვით, ეს არის მიკრო და მცირე მეწარმეობის ხელშეწყობის პროგრამა, საგრანტო პროგრამა, რომელიც ხორციელდება სრულიად საქართველოში, გარდა თბილისისა და დიდი მადლობა, რომ თქვენი ეთერის საშუალებით მეძლევა კიდევ ერთხელ ამის გაჟღერების საშუალება, რომ მოუწოდოთ ყველა საქართველოს მოქალაქეს, რომელიც არის 18 წელს მიღწეული, აუცილებლად ეწვიონ ჩვენს ვებგვერდს, ნახონ ამ პროგრამის შესახებ ინფორმაცია და თუ აქვთ საინტერესო ბიზნეს იდეები და ან აქვთ არსებული ბიზნესი და სურთ გააფართოვონ, აუცილებლად გაეცნონ, მიიღონ ბიზნეს იდეების კონკურსში მონაწილეობა, გამარჯვების შემთხვევაში შემდგომ მოუწევთ ბიზნეს გეგმების კონკურსში მონაწილეობის მიღება და საბოლოოდ არის ის თანხა, რომელთაც შესაძლებელია. ერთ მეწარმეზე არის 5000 ლარი, ორი მეწარმეს გაერთიანების შემთხვევაში არის 10000 ლარი, ხოლო სამი მეწარმეს გაერთიანების შემთხვევაში მაქსიმუმ 15000 ლარი. მაინც აი ვინ არის ადრესატი ამ ახალი პროგრამის? ველა დაინტერესებული საქართველოს მოქალაქე, 18 წელს მიღწეული პირი, რომელსაც სურს მიკრო ან მცირე ბიზნესის წამოწყება, ან აქვს არსებული და სურს გააფართოვოს. ანუ რამე ინდუსტრიული, ანუ რამე ინდუსტრიების მიხედვით პრეფერენციები არის? ეკონომიკურ საქმიანობაში შეზღუდვები არ აქვს, თუმცა ეს არის კონკურსი და რა თქმა უნდა იმარჯვებს ის ბიზნეს იდეა, რომელიც უფრო კონკურენტუნარიანი იქნება, რომელიც უფრო საინტერესო და მიმზიდველი იქნება. თბილისში რეგისტრირებს შეუძლიათ რეგიონებში. თბილისში რეგისტრირებსაც შეუძლიათ მიიღონ მონაწილეობა ჩვენ წინა პროექტები და გამომდინარე გვყავს 3204 პროექტი დაფინანსებული ამ პროგრამის ფარგლებში და გადამზადება სრულიად უფასოდ ბიზნეს გეგმებში და სხვა კიდევ ესე ვთქვათ ტრენინგების სახით ეს იყო მარკეტინგული და სხვა ტრენინგები ჯამში 8880 ბენეფიციარმა მიიღო.
ამის შედეგებსაც აუცილებლად შევაჯამებთ. მადლობა თეონა ბაბუნეცს აწარმოე საქართველოს ბიზნეს განვითარების რჩეველი გსტუმრობდა გიორგი ნემსაძესთან Flexo Labels ფინანსურ დირექტორთან ერთად საქმიანი დილა სწორედ მათთან ერთად დავასრულებთ და ხვალ უკვე დილის 8 საათიდან შემოგერთდებით დღეს კი წარმატებულ და ბედნიერ დღეს გისურვებთ. ნახვამდის.